დილა მშვიდობისა, საქმიანი დილას ვიწყებთ Pirveli ბიზნეს მედიას საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად 13 ნოემბერს. პირველმა სატვირთო საკონტეინერო მატარებელმა, რომელიც ჩინეთიდან ევროპისკენ მიემართებოდა ბაქო-თბილისი ყარსის სარკინიგზო მაგისტრალი გაიარა და ის თურქეთში შევიდა. ბანკებს მოგება შეუმცირდა და ბიუჯეტზე შესაბამისად 20 მილიონი დააკლდა. ეროვნული ბანკის სტატისტიკით 1 ოქტომბრის მდგომარეობით საბანკო სექტორის მოგებიდან გადასახადი 66 მილიონი ლარია. ამ დროის მონაცემებით საპენსიო სქემაში 923,258 ადამიანია გაწევრიანებული, აქედან 746,829 კერძო სექტორიდან, 215,676 კი საჯარო სექტორიდან. სისტემაში 59,000-ზე მეტი კერძო ორგანიზაციაა ჩართული. საპენსიო ფონდი მთლიანობაში 409,5 მილიონ ლარს აღემატება. შენატანებზე დამატებით დარიცხული სარგებელი კი 11,164,000 ლარია. რუსეთიდან ფრენების აკრძალვის მიუხედავად საქართველოს აეროპორტებს მგზავრთნაკადი გაეზარდა. 10 თვის მონაცემებით აეროპორტები 4,500,773 მგზავრს მოემსახურა, რაც 4%-ით მეტია ვიდრე წინა წლის იმავე პერიოდში. გალტენ ტაგარტის ინფორმაციით, ირანიდან და რუსეთიდან ტურისტების კლება სხვა ქვეყნებიდან ზრდამ სრულად დააკომპენსირა, მიუხედავად ბოლო თვეების განმავლობაში ზრდის ტემპის გარკვეული შემცირებისა, ჯამში ტურიზმის სფეროში დადებითი ტენდენციები შენარჩუნდა და ძლიერდება. გალერეა თბილისი ჯგუფის 2018 წლის კონსოლიდირებული ფინანსური ანგარიშგების თანახმად 2018 წლის ბოლოსთვის სავაჭრო ცენტრის დატვირთვის მაჩვენებელი 95% იყო და 126 მაღაზიის მიერ არის დაკავებული. ცენტრის მთლიანმა შემოსავალმა კი 25,400,000 ლარი შეადგინა. საოპერაციო მოგება 10,900,000 ლარი იყო, თუმცა კომპანიის სრული ფინანსური შედეგი -1,100,000 ლარს უთოლდება. თაშფაშის კანიონზე ეკოტურისტული ინფრასტრუქტურა მოეწყობა. პროექტით კანიონზე ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარებაში აუქციონზე გამარჯვებული კომპანია კასლენდი $50-60 მილიონ ინვესტიციას ჩადებს და შედეგად 240 მეტრის სიგრძის შუშის ხიდი უნდა აშენდეს. ქართული კომპანია გლენბერის, რომელიც კენკრასა და ბოსტნეულს შოკური მეთოდით ყინავს, შეერთებულ შტატებში პროდუქციის რეგულარულ გაყიდვებს იწყებს. ბიოჩიმფარმა ინოვაციების სააგენტოსთან 650,000 ლარიანი ხელშეკრულება გააფორმა. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობის, მოგესალმებით ყველას. წარმოგიდგენთ საქმიან დილას. დღეს უკვე 13 ნოემბერია. ყველას ბარაქიან, მშვიდობიან. 4 შაბათს გისურვებთ. BMG-ის გუნდი კი ქოქავს საქმიან დილას Pirveli-ზე. ძალიან დიდი ამბებია. ოღონდ ყოფილი საპარლამენტო დედაქალაქიდან არინერვიულად მოქმედ საპარლამენტო დედაქალაქზე ბევრს ვისაუბრებთ დღეს. მიღმა იმისა, რომ პარლამენტის ყოფილი და დღეს სრულად უმოქმედო შენობა მთავრობის შენობასთან ერთად ამორტიზაციის ხარჯების გარდა ნაღდი ფულითაც ირიცხავს მილიონებს შენახვაზე. ჩვენი გადასახადის გადამხდელების ხარჯზე ფაქტია, რომ რაც პარლამენტი თბილისში გადმოვიდა, სრულად გადაირიან, ან შეიძლება არც იქ აკლდებდნენ, ალბათ უფრო ესეც არის, რას ვერ ჩქუთაისელებს დისტანციაზე. ეთყობა ატანადი იყო, მაგრამ ეს ბოლო ამბები მაინც განსაკუთრებულია, ამაზე ცოტა მოგვიანებით. რუსთაველზე მდებარე შენობა კი, სადაც დღეს პარლამენტია განთავსებული, იქ სრულად საოცარი ამბები ხდება. იდეაში არაფერი განსაკუთრებული პოლიტიკური ვაჭრობა დღეს დახვალა პიკზე ქართული ოცნების რიგებში, ხო და რაც უფრო შორს მივდივართ, მით უფრო შიგნით ღრმად და ყოვლისმომცველად ვართ შესულები. ქუთაისიდან თბილისში გადმოსვლის შემდეგ იმერეთის არაჩვეულებრივი ცენტრი მე მგონი მთლად დაითარსა. იდეაში დიდად არც მანამდე წყალობდა ბედი და საქმე იქამდე მივიდა, რომ გოგი წულაიას წყევლამაც უწია და სრულად საქართველოს ეროვნული დროშა მეოთხეჯერაც ვერ დაკიდენ. ხო და მოდი ერთი ვნახოთ რა დროშაზეა საუბარი. მოკლედ ნიკეას ქუჩაზე, ეს რამდენიმე თვის წინ მგონი გითხარით, ნაჩუქარ დგარზე უნდა აღიმართოს ეროვნული დროშა. დროშა 36 მეტრის სიმაღლეზე უნდა აღმართონ და ეროვნული სიმბოლიკის ქვეშ 4 სანათი დამონტაჟდება. დაახლოებით ისეთი, როგორც აღმაშენებლის ხეივნის გასასვლელშია დედაქალაქში. ეს დგარი ქართველების
ქართველების ზღვენი არ გეგონოთ, აი იმათი ნაჩუქარია ბევრ თქვენთაგანს რომ არ მოსწონს, რომ ჩამოდიან და პერიოდულად რომ აქილიკებთ, ან შეიძლება ამრეზიდად შეხედოთ ქუჩაში, ტრადიციული ქართული სტუმართმოყვარე ღიმილის მაგივრად. დიახ, ინდოელებმა, უпростоრად ინდურმა კომპანიამ უყურა რა ქართველების სოდვილობას, რომ დროშა ვერ დაკიდენ, აჩუქეს ქუთაისის სპეციალური დროშის სადგარი, გარი ქვია მას უпростоრად, სადაც უნდა აღიმართოს ეს 36 მეტრიანი დროშა. ხო და ირკვევა რომ 3 ტენდერი რომელიც გამოცხადდა ამ დროშის დასაკიდებლად, წინა სამი მცდელობა ისე გამოცხადდა, რომ დროშის მოსაწყობ ტერიტორიებზე აუცილებელი პროცედურა, ანუ ნიადაგის შესწავლა, მერიას გავლილი არ ჰქონდა. და ადგილობრივმა თვითმმართველობამ მიწაზე გეოლოგიური კვლევის ჩატარების საჭიროება მხოლოდ 1 წლის და 4 თვის შემდეგ დაინახა. მიმდინარე წლის 18 ივლისს მერიამ მეოთხე 5000 ლარიანი ტენდერი სწორედ ნიადაგის შესასწავლად გამოაცხადა, მაშინ როცა დროშის აღმართვა ჯერ კიდევ გასული წლის მარტში გადაწყდა. და ის სწორედ ამ დროს საპროექტო საახალშთაღრიცხო სამუშაოებზე პირველი ელექტრონული შესყიდვაც გამოცხადდა, ღირებულება 4500 ლარი იყო, მაგრამ ეს პირველი ტენდერი არ შედგა. მერიამ მეორე ტენდერი დროშის მოსაწყობის სამუშაოებზე გამოაცხადა, მისი ღირებულება 65000 ლარი იყო. ეროვნული დროშის აღმართვისთვის აღნიშნული თანხის დახარჯვა ოპოზიციამ გააპროტესტა, რის შემდეგაც მერიამ ტენდერი შეწყვიტა და ცოტა ხანში ისევ გამოაცხადა, რომ ინდურმა კომპანიამ ქალაქს დროშის გარი აჩუქა და ეროვნული სიმბოლიკის მოწყობის სამუშაოები კვლავ ტენდერზე გაიტანა უკვე 39299 ლარად. არც ერთ ჯერზე მიწის შესწავლა არავის გახსენებია. არც ერთ ჯერზე. და რასაც მერიამ მხოლოდ მეოთხე ტენდერით გამოეხმაურა და შეეცადა და ადგილობრივ ხელისუფლებაში ამბობენ, რომ ამჟამად ხელახალი ტენდერის გამოსაცხადებლად ემზადებიან, რომ ქუთაისში ეროვნული დროშა დაკიდონ. იცით ამ დროს რა შვება თავმოყარე კანონმორჩილი პრინციპების ერთგული ხელისუფლება მთავრობა ვინც გენებოდა ან რას იზავდა საკუთარი ხელით ადგილობრივი პატრიოტი ბიზნესმენების დახმარებით მოაგვარებდა ამ ამბავს და არ გახდიდა საქილიყოც არც უაზროდ არც მეოთხედ გავხდიდი ტენდერს ჩასატარებლად რა ვიცი მხოლოდ ქუთაისში არა მხოლოდ ჩვენთან შეიძლება მოხდეს რომ მეოთხე მცდელობით ვერ დაკიდო ეროვნული დროშა შენივე ქართული ეროვნული მიზეზებით მაგრამ აქ პრობლემაა და ეს პრობლემა ეხება ხელისუფლებას ამ ხელისუფლებას ის არც თანმიმდევრულია არც ვადებში უყვარს სიტყვის შესრულება დროსა და სივრცეში რაც შემდეგ აისახება ძირითადად ერთადერთში 9 წლიანი წარსულით მიმდინარე და მომავლის დაშინება რაც ვერც ძველი და ვერც ახალი სახეებით ვერ უშველის მოქმედ ფორმაციას რომელმაც იწვნია უკვე ერთხელ რას ნიშნავს არასწორი გადაწყვეტილებების ფონზე საკადრო გადაწყვეტილებების ფონზე ნდობის დაკარგვა მათ შორის ბიზნესის მხრიდანაც და ეს ნდობა რომ დაკარგულია ლარის კურსის მოკიაფე ციფრები ამის საუკეთესო დასტურია. ახლა იგივე პერსონალიებით უკვე მეორე პლანზე გადასული მეორე ხარისხოვანი პოლიტიკოსებით რომელთაც გაზრდა მათ შორის პოლიტიკური თვალსაზრისითაც არანაირად არ უწერიათ მორიგი პოლიტიკური მწვერვალის დალაშქვრას ანუ პროპორციულზე გადასვლას ისე გეგმავენ რომ საკუთარი არც თავი და არც ხმა ემედებათ. ხო და რახან სარკეში არ იყურებით, აგერ ბატონო, ეს არის თქვენი ანფასიც და პროფილიც. თქვენ აი ასე გამოიყურებით გარედან, სურათი არის მძიმე, გააგრძელეთ 9 წელზე საუბარი და ვნახოთ. შორს წახვით. ამასობაში, ვიდრე ჩვენ ქართველებმა ვერ მოვახერხეთ და ეროვნული დროშა ლამის სამგზის ვერ დავკიდეთ ყოფილ საპარლამენტო დედაქალაქში და კიდევ მერე ვინმეს მოაქვს თავი ოცნების მთავრობიდან ეფექტურ მმართველობაზე, ბიუროკრატიის არარსებობაზე და შესყიდვების სისტემის გამართულობაზე. ნულია გადაწყვეტილების მიღების უნარები ხელისუფლებაში და განსაკუთრებით ადგილობრივში, ნული. და ამასობაში კი ნორვეგიელებმა აგერ უკვე დაიწყეს 1000 კილომეტრზე მეტი გრძელი წყალქვეშა მაგისტრალის მშენებლობა. მე ამაზე რამდენიმე თვის წინ ვსაუბრობდი, სხვა შორის ისევე როგორც ინდოელების ნაჩუქარ დგარზე. ჯერ კიდევ გზაფხულში ქონდა ეს თემა მე და ანას. მოკლედ დაუბრუნდეთ ნორვეგიას. გასულ წელსაც მოგახსენებდით, რომ რეალურად გზა, რომელიც ქალაქ კრინსტიანსანიდან უკიდურეს ჩრდილოეთისკენ ტრონჰეიმამდე გადის,
დაახლოებით 1200 კილომეტრის გზას ითვალისწინებს, რაც მთაგორიანი მიმოსვლის პირობებში მინიმუმ აი ამ გზას 21 საათი სჭირდება. ეს ამბავი მოსაგვარებელია, აი ესე თქვეს გამრჯე დაბეჯითმა ნორვეგიელებმა და 40 მილიარდი დოლარის ინვესტირება გადაწყვიტეს ტექნოლოგიებში და ინფრასტრუქტურის მოდერნიზაციაში, რომელიც ითვალისწინებს ეგრეთ წოდებული მცურავი გვირაბის მშენებლობას, რომელიც რეალურად ჩაანაცვლებს ბორანებს და ავტომობილების გვირაბებს, მიწისქვეშა წყალქვეშა გვირაბებით, რადგან მთაგორიანი მონაკვეთი ნორვეგიელებისთვის სრულიად საამაყო. ღმერთზე მაღალი ძვირფასეულია, როგორც ბუნება და ლანდშაფტი, ხო და კორექციის შეტანა არსებულ ეკოსისტემაში მათ არ სურთ, უფრთხილდებიან ბუნებას და ამიტომ მიადგნენ და უამრავი თანხები ჩადეს არა წყალში ამ მტკვარს გაატანეს, არამედ ახალ ტექნოლოგიებში და წყალქვეშა გვირაბში და პირველად მსოფლიოში ყველაზე გრძელი წყალქვეშა ღრმა გვირაბის მშენებლობა დაიგეგმა. ჩვენ ჯერ ღრმაწყვოვანი სპორტის დაგეგმვაც ვერ მოვახერხეთ ბოლომდე. იდეაში წყალქვეშა გვირაბი ეს არის ბეტონის გიგანტური მილების წყვილი, რომელიც წყლის ქვეშ სხვადასხვა სიღრმეზეა განთავსებული და სწორედ მათი მონტაჟით და გაყვანით გადაარჩინეს ნორვეგიელებმა საკუთარი მთები და ბუნება გვირაბების თუ ხიდების მშენებლობებისგან, რომელთაც უთუოდ აისახებოდა ეკოლოგიაზე. თან იდეაში არანაირად მოტივტივე და მოცურავე გვირაბი ეს არ არის. ეს არის ჩვეულებრივი მყარად დამონტაჟებული ბეტონის გიგანტური მილები, რამდენიმე ზოლიანი სამხრივი მოძრაობის გზით, დამაგრებული ზღვის ფსკერზე ან პონტონებით და როგორც ჩვეულებრივ მიწისზე და გვირაბებში, ავტომობილებში მყოფთ შეუძლიათ ისარგებლონ საევაკუაციო გასასვლელებით ან სრულად დაბრუნდნენ ზედაპირზე ასეთის გარდაუვალ შემთხვევაში და საჭიროებაში. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი დეტალი აი მართლაც პლანეტარული მნიშვნელობის პროექტისა სატესტო რეჟიმშია, პროექტი გასული წლის დასაწყისში ამოიქოქა, უკაცრავად ბოლოსკენ, 2018-ის დასაწყისშია უბრალოდ ამოქოქილი და ერთი 30 კილომეტრიანი მონაკვეთი უკვე მოაქციეს 392 მეტრის სიღრმეზე, რაც სწორედ მას ყველაზე წყალქვეშა გვირაბად აქცევს. სულ ჯამში ეს პროექტი მოიცავს, აი რასაც უყურებთ, 1121 კილომეტრს, რაც ცხადია არ არის მხოლოდ წყალქვეშა. ნორვეგიელებს აუცილებლად მოუწევს გეგმით რამდენიმე გვირაბის და შედარებით მოკლე მიწისზე და ხიდების აგებაც, თუმცა ამით სრულად და მინიმუმამდე ამცირებენ გავლენას გარემოზე. სრულად ეს პროექტი, რომელზეც 45 მილიარდი დოლარი დაიხარჯება, 2035 წელს დასრულდება. ასია გათვალისწინებული გეგმით და ნახოთ, რავი, სანახავი რაც არის, მე მგონი განახეთ და ეხლა ამ ოთხშაბათს დილიდან აი აგერ პეტრიაშვილთან ერთად ბედნიერ და ბარაქიან დღეს გვისურვებ და ისეთ შემოსავლებს, რომ 2035 წელს მანამდეც ყველას გქონდეს საშუალება ამ ხიდზე ქართული ელექტრომობილით გადავისეირნოთ და დავლაშროთ ნორვეგიის არაჩვეულებრივი ლანდშაფტი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას, ბედნიერ დღეს გისურვებთ და ვიდრე 2035 წელს ნორვეგიაში ჩავალთ და წყალქვეშა ხიდზე გადავივლით, მანამდე 2020-ში გვაქვს გადასაგორებელი და კარგა გვარიანად. უნდა გავმდიდრდეთ ჯერ ერთი, რომ საკუთარ თავს ისეთი შეძლებული და მდიდარი ქვეყნების მონახულების საშუალება მივცეთ, როგორც ნორვეგია, თლიანად სკანდინავია. აგერ ანამ ეს სულ ახლახანს მოახერხა ეკაბაშარულთან ერთად IPRC-ის პროექტის ფარგლებში და დღემდე არის შტაბ-ეშტილებების ქვეშ, ხო და ვიდრე ანა ისევ სტოკჰოლმის არაჩვეულებრივ განცდებში და გარემოშია და ვერ გამოსულა იქიდან, მე როგორც რიგითი იმერელი ისევ ჩემს ყალტუბოზე ვისაუბრებ, რომელიც ჩემი მშობლიური ქუთაისიდან არც თუ ისე შორია და ბოლო დროს ისეთი ამბები ხდება ყალტუბოს თავს, რომ მეჭვი მაქვს მალე ააღწევს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის მადლი ამ არაჩვეულებრივ კურორტში, რომელიც არის სწორედ მისი განვითარების ყველაზე დიდი წინაპირობა. დიახ, ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი და არაფერი სხვა. არც ამაზე ფიქრი ღირს ძველი რაღაც სახელმწიფო დაზღვევის და საბჭოთა პუწოვკების ფარგლებში ეშელონებით რომ ჩამოყავდა წყალტუბოში მშრომელები სხვადასხვა საბჭოთა საწარმოებიდან, ეს სქემაც აღარ არსებობს და ვერ იმუშავებს და სწორია რომ მთავრობა მიდის მასტერ გეგმის და გეგმის ზოგადად დიზაინის მომზადების გზით, რომელიც უფრო მწყობს გახდის ამ პროექტს და მის იდეას, თუმცა ქვაკუთხედი ქალბატონებო და ბატონებო და ამხანაგებო მაინც აეროპორტია და მგონია
ამას ჯობს მივაქციოთ ყველაზე მეტი ყურადღება. წყალტუბოს პროექტთან დაკავშირებით რეალური ვადები და სიახლეები კი გახლავთ ის, რომ წყალტუბოს აუთვისებელი სანატორიუმები და მომავალში სასტუმროები პირველ სტუმრებს მხოლოდ 2024 წელს მიიღებენ, ანუ არა არამედ შემდეგ საპარლამენტო არჩევნებზე, რომელიც თითქმის 30 წლიანი პაუზის შემდეგ იდეაში აქამდე ყველანაირად ვჯერა, რომ საქართველოში ახლა გაიმართება პროპორციული სისტემით. რეალობა გახლავთ ის, რომ თუ ბიზნესისთვის საჭირო დათქმების გარეშე წყალტუბოს პროექტს ხელი უნდა მოჰკიდოს აუცილებლად ბიძინა ივანიშვილმა, რადგან არსებული მონაცემები თუ არ ჩავთვლით იმ 7-8 სასტუმროს, რომელიც ადგილზეა და უკვე მოქმედებს და მოქმედებდა ბიძინა ივანიშვილის განაცხადის გარეშე, მე არსებულ ვითარებაში ბიძინა ივანიშვილის გარეშე დიდი ენთუზიაზმი წყალტუბოში ქართველი ბიზნესმენებისგან ენთუზიაზმის ვერ დავინახე და თან ყოველთვის მაწუხებდა ეს კითხვა, რაც იდეაში ამოიწურა შედარებით აბასთუმანთან დაკავშირებით, რომ რამდენიმე გამონაკლისი რო არა მსოფლიო მნიშვნელობის აბასთუმანში არ იყო არანაირად დიდი ენთუზიაზმი და არავის რჯიდა ან უგზალავდა ქართულ ბიზნესს იქ ასულიყვნენ, დაეთვალიერებინათ და ჩაედოთ ფული იგივე ივანიშვილამდე. ხო და ალბათ ასია. იგივე შემთხვევა მოხდება ახლა ალბათ წყალტუბოსთან მიმართებაში, როცა ბიძინა ივანიშვილმა ყველა ასეთ ალბათ დაბალ რენტაბელურ და გრძელვადიანი ამონაგების მქონე პროექტებში უნდა მიიღოს მონაწილეობა, უნდა მიიღოს როგორც ყინულჭრელმა დიზაინის მასტერ გეგმის საერთო ასე ვთქვათ ხედვისგან გამომდინარე და მე უკვე დაველოდოთ ქართულ ბიზნესს და მის გარკვეულ ნაწილს, რომელიც სრულად იყო და სრულად არის გარკვეული ნაწილი და ეჭვი მაქვს მათი გამონაკლისების გარდა და სრულად იქნება ეგრეთ წოდებულ კონფორმისტულ ვითარებაში და გარკვეული ისე ვთქვათ უმრავლესობის ტრენდის მიმდევარი. კარგი ამბავი კი ნამდვილად არის ის, რომ პირველმა სატვირთო საკონტეინერო მატარებელმა, რომელიც ჩინეთიდან ევროპისკენ მიემართება ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო მაგისტრალი გაიარა და თურქეთში შევიდა. ინფორმაციას თურქულ პრესაზე დაყრდნობით APA-ის საქართველოს ბიურო ავრცელებს. სატვირთო მატარებელი China Railway Express-ის, რომლის სიგრძე 850 მეტრს აღწევს 42 კონტეინერისგან შედგება. სატვირთო საკონტეინერო მატარებლის ოფიციალური მიღების ცერემონია ანკარას სარკინიგზო სადგურზე შედგა. ეს მოხდა 6 ნოემბერს, ჩემო ბატონო. სატვირთო მატარებელი შემდეგი ქვეყნების გავლით ჩავა ჩეხეთის პრაღაში, ეს არის ბულგარეთი, სერბეთი, უნგრეთი და სლოვაკეთი. და აღსანიშნავია, რომ ეს არის პირველი სატვირთო საკონტეინერო მატარებელი ჩინეთიდან, რომელიც ევროპისკენ მიმოვალ გზაზე მარმარილოს არხთან მოწყობილ სარკინიგზო ინფრასტრუქტურით ისარგებლებს. ხო, კიდე ერთი ამბავი, ახლა მომავალში ადიდას რომ იყიდით, დედაც არ დაიფიცოთ, რომ დამზადებულია გერმანიაში, ეს კარგახანია, ეს თემა მოშლილია, მაგრამ დაახლოებით 1 წლის წინ ადიდასმა გადაწყვიტა რობოტიზებულ ქარხანაში ფეხსაცმელების წარმოება დაეწყო და ორი ინოვაციური სასტუმრო გერმანიაში და შეერთებულ შტატებში გახსნა და დღემდეც ასე ფუნქციონირებდა, მაგრამ გუშინ უგაცავად სპორტული მწარმოებლის მიერ გავრცელებული განცხადებიდან ვიგებთ, რომ ეგრეთ წოდებული speed factories, ანუ მაღალსიჩქარიანი ქარხნები, რომელიც ანსბახსა და ატლანტაში ფუნქციონირებდა, მომავალ წლის აპრილამდე დაიხურება. აღნიშნულ ქარხნებში არსებული ტექნოლოგიები აზიაში ტრანსპორტირდება, სადაც უფრო ეფექტურად და მოქნილად გამოიყენებენ. ეს რამ წერია ადიდასის ვებგვერდზე. და ამ ქარხნების ამოქმედებით ბრენდის სურვილი იყო ევროპასა და შტატებში ახალი მოდელების წარმოება და მიწოდება მთავარ ბაზრებზე დაეჩქარებინა. როგორც გერმანულ კომპანიაში განმარტავენ, სამომავლოდ გერმანიაში და შეერთებულ შტატებში განვითარებულ წარმოებების პროცესებს არა მარტო ფეხსაცმლის, არამედ სხვა საქონლის წარმოებისთვისაც გამოიყენებენ. თუმცა ამჯერად აზიის რომელ ქვეყანაში დაიგეგმება კომპანიის დასავლური პრაქტიკის დანერგვა ამ დროისთვის არ სახელდება. ამაზე Bloomberg-ი წერს, რომ Adidas-ის მიერ მიღებული გადაწყვეტილება მაინც უკან გადადგმული ნაბიჯიაო, ვინც ფიქრობდა, რომ ასეთი პროექტები ევროპასა და ჩრდილოეთ ამერიკაში წარმოების ახალი ეპოქის დასაწყისი იქნებოდა. აღსანიშნავია ისიც, რომ Adidas-მა მისმა სპიკერმა უпроსტად Wall Street-ს განუცხადა, რომ ქარხნების დახურვის გადაწყვეტილება ჩინეთსა და შეერთებულ შტატებს შორის მიმდინარე სავაჭრო ომს არ უკავშირდებაო.
საეჭვო თემაა, არა და ამერიკული გამოცემა ხას უსვავს, რომ კომპანიის მიერ ამ ქარხნების დახურვა, რაც ყოველწლიურად დაახლოებით 1 მილიონი წყვილი ფეხსაცმელის წარმოება იგეგმებოდა რეალურად ძალიან ბევრ კითხვას პადევს. ხო, სხვათა შორის ადიბასის ყიდვაც მსოფლიოს სხვა მრავალ ქალაქში შეგიძლიათ, იგივე მაგალითად მასტერკარდი ყოველწლიურად აწარმოებს კვლევას, ეს Global Destination Cities ინდექსია, რომელ ქალაქებს სტუმრობს ყველაზე მეტად უცხოელი ტურისტი, კვლევა 162 ქალაქს მოიცავს და 2018-ის მონაცემებით ყველაზე მეტი 22,780,000 ტურისტი ტაილანდის დედაქალაქს ბანგკოკს ესტუმრა, მეორე ადგილზე პარიზია 19,100,000 ტურისტით, მესამეზე კი ლონდონი, ასევე 19 მილიონით. დიდ ქალაქებს შორის 2018 წელს ტურისტების რაოდენობა ყველაზე მეტად, ანუ 10%-ით გაიზარდა ტოკიოში. იაპონიის დედაქალაქის შემდეგ კი ასევე ჩანს ფაქტიურად ძალიან სწრაფი ზრდა აზიაში ტურისტების გამოკვეთილი ტენდენცია არის ზრდისა. ტურისტების რაოდენობის მხრივ 10 ყველაზე სწრაფ მზარდ ქალაქს შორის 8 აზიური ქალაქია, 8 და ყველაზე მეტი თანხა კი 2018 წელს ტურისტებმა მაინც დუბაიში დახარჯეს. 30 მილიარდი დოლარი და მეორე ადგილზე კი მექა არის, ასევე საუდის არაბეთი, იქ 11 არც ნაკლები 20 მილიარდ დოლარამდე დაიხარჯა. ხო, პრინციპში ეს სტატისტიკა მოულოდნელი არ ყოფილა, იმიტომ რომ ეტაპობრივად თუ გადავხედოთ ხოლმე მათ შორის იმ სიახლეებს, რომელსაც ჩვენ გაცნობთ, ადვილი გამოსაცნობია, სად არის ტურისტული მიმართულებით ყველაზე მზარდი ტენდენციები. ხოდაშორის ამ საინტერესო სტატისტიკას შეაგროვებთ ყოველ ჯერზე, როცა საქმიანი დილის ეთერს უყურებთ ბიზნეს სიახლეებისთვის თვალის მიდევნებით, რომლის დროც დადგა ჩვენს ეთერში და მოდი დავიწყოთ. საქართველოში სახელმწიფო სტრუქტურებში დანაშაულის დინამიკა იზრდება სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით. 2019 წლის მესამე კვარტალის მონაცემებით სამოხელეო დანაშაულის 453 ფაქტი დაფიქსირდა. საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელი ამბობს, რომ საპენსიო სქემაში ყოველდღე საშუალოდ 500-700 ადამიანი წევრიანდება, ფონდის ღირებულება კი დღეისათვის 409 მილიონ ლარს აჭარბებს. შენატანებზე დამატებით დარიცხული სარგებელი კი 11 მილიონ ლარზე მეტია. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრი მიიჩნევს, რომ საქართველოს აკვაკულტურის, მარიკულტურისა და ზოგადად თევზის მეურნეობის განვითარების დიდი პოტენციალი აქვს. ჩვენი ქვეყანა შესაძლებელია ამ პროდუქციის ექსპორტიორ ქვეყნად იქცეს, ამბობს ლევან დავითაშვილი. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით 2019 წლის 10 თვის მონაცემებით ქვეყანაში ჯამში აეროპორტებში 4,595,673 მგზავრს მოემსახურნენ და ეს არის 4%-ით მეტი ვიდრე წინა წლის მაჩვენებელი. რაც შეეხება ოქტომბერს, მგზავრთნაკადის ზრდა თბილისის გარდა ქვეყნის ყველა საერთაშორისო ადგილობრივ აეროპორტში დაფიქსირდა. მაგალითად, თბილისის საერთაშორისო აეროპორტის შემთხვევაში 284,452 მგზავრს მოემსახურნენ და ეს 15%-ით კლება არის წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით. აქვე შეგვიძლია აღვნიშნოთ, რომ ქუთაისის აეროპორტში სამაგიეროდ იყო 44%-იანი ზრდა წინა წელთან შედარებით და ჯამში ოქტომბერში 89,222 მგზავრს მოემსახურნენ. 2019 წლის ოქტომბერში ბათუმის ალექსანდრე ქართველის სახელობის საერთაშორისო აეროპორტით კი 47,526 მგზავრმა ისარგებლა. ეს არის 13%-ით მეტი გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით და 10 თვის ჭრილს თუ შევხედავთ შარშანდელ ანალოგიურ პერიოდთან შედარებით მგზავრთნაკადი 3%-ით გაიზარდა. საქართველოს აეროპორტების გაერთიანების პროგნოზით კი თბილისის აეროპორტში 10 თვეში 12%-ით ზრდის მოლოდინი იყო, ბათუმის აეროპორტში კი 15%-იანი ზრდის. ერთადერთი საერთაშორისო აეროპორტი, რასაც არსებული მაჩვენებელი და მოლოდინი ერთმანეთს ასწდა, ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტია, რადგან ამ აეროპორტს რუსული ავიასანქციები ფაქტობრივად არ შეხებია. 2019 წლის 8 ივლისამდე ქუთაისიდან მოსკოვის მიმართულებით ერთადერთი ავიაკომპანია ურალი დაფრინავდა. რაც შეეხება ადგილობრივ აეროპორტებს, სწრაფად გადავავლოთ ამასაც თვალი. მესტიის აეროპორტი 10 თვეში 7,086 მგზავრს მოემსახურა და ეს არის 15%-ით მეტი გასული წლის იმავე პერიოდთან შედარებით. ოქტომბერში მესტიის აეროპორტი ჯამში 852 მგზავრს მოემსახურა და ესეც 5%-ით ზრდას ნიშნავს გასულ წელს თუ შევადარებთ. ამბროლაურის აეროპორტის შემთხვევაში 1669 მგზავრი გადაიყვანეს, აქ 17%-იანი ზრდა არის, რაც შეეხება მხოლოდ ოქტომბრის
წლების თვეს ამ შემთხვევაში 40%-იანი ზრდა დაფიქსირდა. 10 თვის ჯამში ადგილობრივი აეროპორტებით 8745 მგზავრმა ისარგებლა და ეს არის 16%-იანი მატება წინა წლის იმავე პერიოდში გადაყვანილ მგზავრების ჯამურ რაოდენობასთან. ჩინური ინვესტიციით საქართველოში დაფუძნებულ ავიაკომპანია MyWays ლარის გაუფასურებიდან 4 მილიონი ლარის ზარალი მიადგა. ჯამში 2018 წელი კომპანიამ 40,875,472 ლარის ზარალი დაასრულა. ამის შესახებ ავიაკომპანიის მიერ გამოქვეყნებული ფინანსური ანგარიშგებისგან ვიგებთ, ჰუალინგ ჯგუფის შექმნილმა MyWay-მ ფრენები 2018 წელს თებერვალში დაიწყო. კომპანიის საკუთრებაში ამ დროისათვის არის 2 ბოინგის ტიპის თვითმფრინავი, რომელიც 170 გზავრზეა გათვლილი. ავიაკომპანიის ვებგვერდზე ამჟამად რეგულარული რეისები თბილისი, თელ-ავივის მიმართულებით სრულდება. MyWay-ის მოგება ზარალის უწყისის თანახმად კი კომპანიის მიერ ბილეთების გაყიდვით მიღებული შემოსავალი 14,007,744 ლარია. საქართველოში იაპონური კომპანია კონიკა მინოლტა ოფიციალურად გაიხსნა და ბიზნესის სისტემური სერვისის აწყობის მიმართულებით დაიწყეს საქმიანობა. ასევე სხვადასხვა მომსახურების მიწოდებას უზრუნველყოფს, მათ შორის ამ კომპანიის მხრიდან ბეჭდვის და დოკუმენტების ბრუნვის სერვისები იქნება შემოთავაზებული. კონიკა მინოლტა ბიზნეს სოლუშენ ჯორჯიას მოღვაწეობის პირველ ეტაპზე კავკასიის ბაზარს მიაწვდის გადაწყვეტილებებს სამრეწველო პროდუქციის და საოფისე ბეჭდვისათვის. ასევე უზრუნველყოფს ელექტრონული დოკუმენტაციის მართვის პროცესებს და მომდევნო ფინანსური წლიდან კომპანია უკვე უზრუნველყოფს მიაწოდეს მომხმარებელს გადაწყვეტილებები ციფრული სამუშაო ადგილებისათვის და ვიდეო უსაფრთხოების საკითხებთან დაკავშირებით. ჩვენთვის მისაღებია ის ეკონომიკური მაჩვენებლები, რაც ქვეყანაში ფიქსირდება, ის იზრდება და მიმზიდველია ბიზნეს გარემოც. ამიტომაც პარალელურად ღრმავდება ურთიერთობები იაპონიასა და საქართველოს შორის. ხოლო კონიკა მინოლტას ქართულ ბაზარზე შემოსვლა კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი ამ ურთიერთობების გამყარების პროცესში. და დარწმუნებული ვარ, ამიერიდან ბევრი კომპანია დაინტერესდება საქართველოში ოპერირებით. ჩვენ შევეცდებით, რომ საუკეთესო ხარისხი მივაწოდოთ ჩვენს მომხმარებლებს კავკასიის რეგიონში. რამოდენიმე მილიარდიანი ბრუნვა აქვს ამ კომპანიას წლის განმავლობაში და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ისინი ევროპის მასშტაბით კიდევ უფრო ფართოვდებიან. ეს იქნება რეგიონალური წარმომადგენლობა, რომელიც დაფარავს სამხრეთ კავკასიის რეგიონს და ჩვენთვის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის, რომ ეს დაფარვა მოხდება საქართველოსთან და საქართველოს ამ ჰაბის და ჩვენი გეოპოლიტიკური მდებარეობის გამოყენებისთვის იდეალური გარემო იქნება კონიკა მინოლტასთვისაც და ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია კონიკა მინოლტა საქართველოს ბაზარზე შემოსვლა, რადგან ამ დრომდე არ ყოლია ქვეყანაში ასეთი მსხვილი კომპანია წარმოდგენილი. ეს ფაქტი კი ხელს შეუწყობს სხვა იაპონურ დიდ კომპანიებს, რომ შემოვიდნენ საქართველოში. რაც შეეხება კონიკა მინოლტას, ეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი კომპანია, რომელიც ოდიკაზე და ახალ ტექნოლოგიებზე მუშაობს და ფიქრობ, ეს იქნება мотиваცია სხვა იაპონური კომპანიებისთვის, რომ შემოვიდნენ საქართველოს ბაზარზე და დაიწყონ ოპერირება. ეს ყველაფერი კი რა თქმა უნდა საქართველოსა და იაპონიას შორის გააუმჯობესებს ურთიერთობას. მომავალ წელს ვაჟა-ფშაველას გამზირის მოდერნიზება იგეგმება. ეს თბილისის მერის მოადგილე მაია ბითაძემ IPN-თან საუბრისას თქვა, როგორც ის განმარტავს, მათ არ აქვს წინასწარი ინდიკაცია, რომ შეიძლება საზოგადოებრივი ტრანსპორტისათვის ორმხრივი გახდეს ეს გამზირი, თუმცა რეაბილიტაცია რომ იგეგმება, ამას ადასტურებს. მისივე თქმით, დაწყებული არის ტექნიკური დავალების მომზადება ტრანსპორტის ნაკადების მოდელის გაკეთებაზე. ამავე დროს დედაქალაქის მერის მოადგილე ამბობს, რომ ფასის მატება საზოგადოებრივ ტრანსპორტზე გამორიცხული არის და საკმაოდ ვრცელ ინტერვიუში ასევე აღნიშნავს, რომ არსებული ქალაქთა შორის სადგურების მოწესრიგება აუცილებელია და ეკონომიკის სამინისტროსთან ამ თემაზე მუშაობა მიმდინარეობს. ახლა კი ამიდის პროგნოზს უნდა გავეცნოთ. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ამიდი კვლავ განპირობებული იქნება კასპიის ზღვის აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. დროგამშვებით ღრუბლიანების მომატებას ველოდებით, თუმცა უნალექოდ ჩაევლის დღე. იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. ასეთი ამიდი გველდება დღის განმავლობაში. ქალაქების მიხედვით ტემპერატურულ მაჩვენებელს კი უკვე გრაფიკულად ეკრანზე დაინახავთ.
19 გრადუსი იქნება დედაქალაქშიო. ნამინდი მათთვისაც გადამწყვეტია, ვიზეც მარიამ ადამიანს საქმიანი დილისთვის დღეს რეპორტაჟი მომზადა და საქმე როცა ფრენას ეხება, ამის ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. მსოფლიოში ტექნოლოგიურ ბიზნესში გამდიდრებული ადამიანები და დაწყებული მილიარდელი მონარქები დასრულებული, თითქმის ყველას პერსონალური თვითმფრინავი ემსახურება, რომელთა ღირებულებაც ხშირად $1 მილიარდსაც კი აღწევს. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ხშირად ამ კომფორტისადმი მიწდომა მილიონერებს უბრალოდ არ აქვთ. საჭიროა რომ სულ მცირე კონდეთ $100 მილიონი მაინც. ვინ არიან ის ადამიანები, ვინც თავს აძლევენ უფლებას, ყავდეთ კერძო თვითმფრინავი და რაოდენობის თანხა და ხარჯებია გასათვალისწინებელი მათ შესანახად. ბიზნეს ინსაიდერის წყაროზე დაყრდნობით მოგუყვება ახლა მარიამი დეტალებს. მოდი ვნახოთ სიუჟეტი და ვიდრე საკუთარ თვითმფრინავს იყოლიებთ, მერე ფრენების განრიგს გადავხედოთ და დაგებრუნდებით ძალიან მალე. პირადი თვითმფრინავი. ეს ფუფუნების ელემენტი და კომფორტის სრული პაკეტია, რომლის შესახებაც არსებობს მითი, რომ თითქოს სარგებლობა ყველა უმდიდრეს ადამიანს შეუძლია, თუმცა რეალურად სიტყვა უმდიდრესი არ არის საკმარისი აღწერაში, რადგან ხშირად მილიონერებიც კი ვერ აძლევენ თავისუფლებას, ფლობდნენ პირად თვითმფრინავს. სამაგიეროდ მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანი ჯეფ ბეზოსი ავტომობილზე მეტად გადასაადგილებლად საკუთარ გოლფსტრიმს იყენებს, რომლის ფასი $65 მილიონი. ბილ გეიტსი კი, რომელიც მსოფლიოში განთქმულია თავისი მოკრძალებული მოთხოვნებით, ამ სიამოვნებაზე მაინც ვერ ამბობს უარს. თუ კი რიცხვებში ჩაშლილად გადავხედავთ იმ ხარჯებს, რასაც პირადი თვითმფრინავის ფლობა და მართვა მოითხოვს, დაახლოებით სურათი ასეთია. ნაბიჯი პირველი უნდა ვიყიდოთ თვითმფრინავი, რომლის ფასი $3 მილიონიდან $90 მილიონ მერყეობს. გააჩნია როგორია მისი ზომა და კონფიგურაცია. ნაბიჯი მეორე პილოტების დაქირავებას გულისხმობს. ანუ ორი პილოტი მაინც არის საჭირო უსაფრთხოებისთვის. მათი ანაზღაურება კი $250,000-დან იწყება. ესეც თვითმფრინავის ზომაზე და ფრენების სიხშირეზეა დამოკიდებული. თანაც საკმაოდ რთულია მსოფლიოს ბაზარზე პოვნა პილოტის, რომელიც კერძო თვითმფრინავებისთვის მოგემსახურებათ, რადგან მათ კომერციულ ავიაკომპანიებში ურჩევნიათ ანაზღაურებისა თუ სტაბილური სამუშაო საათების გამო. თუმცა თუ კი მაინც დაითანხმეთ ორი პილოტი მცირე ანაზღაურებაზე, თვეში ამ მიმართულებით ხარჯი $500,000 იქნება. ნაბიჯი მესამე საწოვია და მაგალითად 50,000 ფუნტ აუზიანი და 17 ადგილიანი ავიალაინერისთვის საჭირო საწოვის ფასი $53,000-ია სულ მცირე. ესეც ყოველთვიური თითქმის $1 მილიონიანი ხარჯი. გარდა ამისა, საჭირო იქნება პერიოდულად ნაწილების შეკეთება, მუდმივი მონიტორინგი და თვალყურის დევნება უსაფრთხოებაზე, რაც დამატებით $60,000 და კიდევ უფრო მეტია. ამას ემატება კიდევ მუდმივი გადასახადი თვითმფრინავზე, რომელიც $200,000 უტოლდება. ანუ გამოდის, რომ ყველაფერი ძვირია. ამიტომაც, კერძო თვითმფრინავებს მდიდრებიც კი ბიზნეს შეხვედრებისთვის ან და აუცილებლობის შემთხვევაში იყენებენ. დროის ეკონომიის მიზნით, რომელიც თავისთავად ფულია. ამიტომაც უღირთ გაზრდილი ხარჯები და უკიდურესად ძვირი მოგზაურობა. თვის ბოლოს პოლონეთის დღეები იწყება დედაქალაქში, რომლის ფარგლებშიც ჩვენი ქვეყნის მეგობარ და პარტნიორ ქვეყანაში წარმოებული პროდუქცია უნდა გამოიფინოს. გამოფენის ცხადია მხოლოდ მისი დათვალიერება ან ადგილზე დაგემოვნება არ არის მთავარი მიზანი. საინტერესო ინფორმაციებს ელოდება ბიზნესი პარტნიორული ურთიერთობების გასაფართოებლად, რა შესაძლებლობები ჩნდება და რა აინტერესებს თავის მხრივ ბიზნესს. ივაჭყონია ისაუბრებს ამაზე სტუმრებთან ერთად საქმიანი დილის ეთერში და დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი დღეს მას მისლობს მარიუს მაშკევიჩს პოლონეთის საქართველოში და კაროლინა ზარებას პოლონეთის ინვესტიციების და ვაჭრობის სააგენტოს საერთაშორისო ვაჭრობის ოფისის ხელმძღვანელს. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის. ეს ცოტა განსხვავებულ ამპლუაში წარმოვუდგები მაყურებელს. ჩემთვის ნამდვილად პატივი არის და თქვენის ნებართვით გადავიდეთ სტუმრებთან. The floor is yours. So,
I appreciate that you are my guest today, not only my guest, you are a guest. იმისათვის რომ დღეს ჩვენ გვეწვიეთ და ხართ არა მარტო ჩემი სტუმრები, არამედ TV-ის BMG-ს ეს არის საუკეთესო ბიზნესმედია საქართველოში. This media not only that. He is also owner of Forbes. Is Forbes' button for a business. Patroni. So before we start talk about Gheorghe, და სანამ დავიწყებ საუბარს პოლონურ დღეებზე საქართველოში, მე მინდა ვისაუბრო პოლონეთის ყოფილი პრეზიდენტის ლეხ კაჩინსკის შესახებ. ჩვენ ყველას გვახსოვს ის მძიმე პერიოდი საქართველოსათვის და თქვენი დახმარება ნამდვილად ძალიან დროული იყო და ძალიან საჭირო იყო თქვენგან ასე მთელი ევროპელი ხალხისგან. ბატონ ლეხ კაჩინსკი იყო ძალიან მამაცი ადამიანი. ყველას ეშინოდა საქართველოში ჩამოფრენა, ამიტომაც რთული იყო აქ პირდაპირ ფრენით ჩამოსვლა. მაგრამ მიუხედავად ამისა, ბატონ ლეხ კაჩინსკი აქ იყო და ჩვენ მისი ძალიან დიდი მადლობელი ვართ. 12 ნოემბრიდან 12 დეკემბრამდე საქართველოში გაიმართება პოლონეთის დღეები. პირველი შეკითხვა ბატონ ელჩს, თქვენ უკვე საქართველოში იმყოფებით თითქმის 3 წელია და ხართ ელჩი, ძალიან მაინტერესებს თქვენი ხედვა საქართველოს შესახებ. კიდევ არ სრულყოფილია მე მინდა ცოტა ინგლისურად საუბრობს. I'm very delighted. მე ძალიან მოხარული ვარ და აღტაცებული ვარ საქართველოსთან თანამშრომლობით, თქვენს ქვეყანასთან თანამშრომლობით. ძალიან გმაყოფილი ვარ. უკვე მესამე წელი დაიწყო, რაც მე პოლონეთის ელჩი ვარ საქართველოში. მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ქართველებს აქვთ ძალიან სპეციალური ადგილი პოლონეთის გულში. თქვენ სარგებლობთ დიდი ნდობით, დიდი სიყვარულით პოლონელი ხალხისგან. ბევრი პოლონელი ტურისტი ეწევა თქვენს ქვეყანას და ასევე ჩვენ ძალიან დაინტერესებული ვართ თქვენი ეკონომიკის განვითარებით, ჩვენი თანამშრომლობის განვითარებით და იმით, რომ პოლონური ფირმები წარმოდგენილი იყოს საქართველოს ბაზარზე. ეს არის პოლონეთის გადასახედი და პოლონეთის ხედვა, როგორ ფიქრობს პოლონეთი საქართველოს შესახებ. ჩვენ ვხედავთ თქვენს ქვეყანას ევროპის კავშირში, ერთიან ევროპაში და ნატოს ფარგლებში. ჩრდილოატლანტიკურ საბჭოში ეს არის სწორი ადგილი საქართველოსთვის, სათანადო ადგილი. საქართველო უნდა იყოს ნატოს მეგობარი, ნატოს მოკავშირე. ჩვენ ძალიან ვაფასებთ თქვენს თანამშრომლობას, უკვე არსებულ თანამშრომლობას ნატოსთან და ჩვენ ძალიან ვეცდებით, რომ დავარწმუნოთ ჩვენი დასავლელი პარტნიორები, რომ საქართველო გაწევრიანდეს ნატოში და საქართველო ასევე უნდა გახდეს ევროკავშირის წევრი. დიახ. და ევროკავშირისა და ნატოს წევრი. ევროატლანტიკური თემი, ევროატლანტიკური საზოგადოება, რომელიც დაიცავს საერთო უსაფრთხოებას, ცხოვრების სტილს და ღირებულებებს. რას აკეთებს საქართველო იმისათვის, რას აკეთებს პოლონეთი იმისათვის, რომ გაუმჯობესოს და განავითაროს პოლონურ-ქართული ბიზნეს ურთიერთობები. ეს ერთული შეკითხვაა საკმაოდ. მე სულ კვირაში ერთხელ შევდივარ ქართულ მაღაზიებში, ქართულ სუპერმარკეტებში. მე ხედავ ბევრ რუსულ ნაწარმს. ეს არის არა მარტო კონკურენციის პრობლემა, არამედ ზოგადად ცნობიერების
საქართველოს ბაზარზე პოლონური ნაწარმი არის უკეთესი და უფრო იაფი. მე ძალიან მოხარული ვარ, რომ კაროლინამ გადაწყვიტა, რომ ეს ღონისძიებები ორგანიზება გაეწია იმისათვის, რომ ინფორმაცია გაევრცელებინა. იმიტომ რომ ცნობილია ჩვენი მეზობლებისთვის, ევროპელებისათვის განსაკუთრებით, ისინი შემოდიან პოლონეთში და ყიდულობენ პოლონურ ნაწარმს. ჩვენ თანამშრომლობთ ჩვენს მეზობლებთან, ეს არის ჩვენი მთავარი პრინციპი. თანამშრომლობთ განსაკუთრებით გერმანიასთან, ეს არის ჩვენი მთავარი პარტნიორი ევროკავშირის ფარგლებში. თუმცა გერმანელი კლიენტები როგორ ვთქვათ, ხო, ესენი არიან ყველაზე ხშირი ჩვენი სტუმრები, რომლებიც ჩამოდიან ჩვენს ქვეყანაში. მე ასევე მინდა, რომ ქართველი მომხმარებლები, ქართველი კლიენტები ასევე მათში გავრცელდეს ეს ცნობიერება, რომ პოლონეთი კარგია. მე ვიცი, რომ თქვენ ძალიან აქტიურობთ პოლონეთის დღეებში და შესაბამისად ჩვენი მომხმარებლები დაინახავენ თქვენს პროდუქტებს. ახლა კი შეკითხვით გადავალ კაბატონ კაროლინასთან. პოლონეთის ინვესტიციებისა და ვაჭრობის სააგენტოს მთავარი საქმიანობა საქართველოში. პირველ რიგში დიდი მადლობა იმისათვის, რომ მიგვიღეთ და იმისათვის, რომ ასევე გვიზიარებთ თქვენ ცოდნას. მე მინდა ვისაუბრო რამდენიმე სიტყვით ჩვენი პოლონეთის ინვესტიციებისა და ვაჭრობის სააგენტოს შესახებ. ჩვენ განვეკუთვნებით პოლონეთის მეწარმეობისა და ტექნოლოგიების სამინისტროს და ჩვენი მიზანი არის ინვესტიციების შემოდინება პოლონეთში და ასევე პირდაპირ საგარეო ინვესტიციების გაკეთება პოლონეთისთან სხვა ქვეყნებში. 2017-ში ჩვენმა სააგენტომ შექმნა საგარეო ვაჭრობის სამსახურები სხვადასხვა ქვეყნებში, განსაკუთრებით ისეთ ბაზრებზე, რომლებიც არის ყველაზე პერსპექტიული პოლონეთისათვის. ერთი წლის წინ ჩვენ ასევე გადავწყვიტეთ ოფისმა, რომ შევქმნათ საგარეო ვაჭრობის ოფისი თბილისში. ამ ერთი წლის განმავლობაში ჩვენ ვცდილობთ, რომ შევქმნათ ურთიერთ სასარგებლო პროექტები საქართველოსთვის და პოლონელებისთვის. თქვენ უკვე დაიწყეთ გარკვეული პროექტები ქართულ კომპანიებთან თანამშრომლობით. დიახ, ერთი ღონისძიება დასრულდა ერთი კვირის წინ. ეს არის ტექნოლოგიების სამიტის მეორე გამოცემა. ეს არის პლატფორმა გამოსვლების ურთიერთგაზრდების ჩვენს ქვეყნებს შორის. ეს არის ეკოსისტემის შექმნა ტექნოლოგიებისათვის. ჩვენ ჩამოვიყვანეთ დაინტერესებული მხარეები მეზობელი ქვეყნებისათვის. აქ ქართულმა სტარტაპებმა რაღაც გარკვეული პრიზებიც მოიგეს და მათ მიეცეს შესაძლებლობა პოლონეთში წასულიყვნენ, წარმოედგინათ თავიანთი პროდუქტები. ეს ძალიან საკმაოდ დიდი ინტერესი არის პოლონელი ინვესტორებისგან საქართველოში. არა მარტო პოლონეთის ინვესტიციების და ვაჭრობის სააგენტოა, არამედ ასევე ვაჭრობის პალატა პოლონეთისა. ძალიან დიდი ინტერესია საქართველოში ინვესტიციებისათვის, ალბათ იმიტომ, რომ საქართველო მე-7 ადგილზე ბიზნესის კეთების მხრივ მე-7 ადგილზე. დიახ. მე მინდა ვთქვა, რომ ძალიან კარგი მაჩვენებელია ასეთი პატარა ქვეყნისათვის. დიახ, გეთანხმებით. ასევე ვიტყოდი, მე გარკვეულწილად ვასრულებ, ასე ვთქვათ, პოლონეთის საქართველოს ელჩის როლს პოლონეთში.
როდესაც მე წარმოვადგინე საქართველოს ესე ვთქვათ კომპანიების შესახებ ინფორმაცია. ცოტა ინფორმაციის ნაკლებობა არის ზოგადად საქართველოს შესახებ და ჩვენი სააგენტო საქართველოს შესახებ აუცილებს ინფორმაციას არა მარტო პოლონელებისათვის, არამედ ასევე ვცდილობთ, რომ ქართველი მეწარმეებისათვის მოუძებნოთ სათანადო პარტნიორებია და ამით გავაძლიეროთ საქართველოსა და პოლონეთის ურთიერთობები. მე მინდა რამდენიმე სიტყვით აღნიშნო პოლონური დღეები 20 დეკემბრამდე ნოემბრის შუა რიცხვებიდან იქნება პოლონეთის დღეები. ჩვენი ურთიერთობა საკმაოდ დიდ ისტორიას ითვლის, კულტურით, ისტორიით, მაგრამ ასევე ბიზნესში არის ძალიან ბევრი ადგილი ამ თანამშრომლობისათვის. ამიტომაც ჩვენ გადავწყვიტეთ ქართველი კლიენტების მოხმარებლებისა და აუდიტორიის ინფორმირება პოლონური პროდუქტების შესახებ. ჩვენ ვაწარმოებთ, საკმაოდ სრული წარმოებელი ქვეყანა ვართ. აქ სამი სექტორი არის წარმოდგენილი, სადაც რომელშიც პოლონეთი არის ძლიერი, ეს არის ფარმაცევტული პროდუქტები, კვების პროდუქტები და ასევე მშენებლობა. ასევე ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ ამდენი მაღაზია, ამდენი დისტრიბუტორი ენდობიან პოლონურ პროდუქტს შემოაქვს საქართველოში და ჩვენ ერთობლივ საქმეს აკეთებთ. თქვენ აღნიშნეთ ქართველი პარტნიორები. სად შეუძლიათ ქართველ მოხმარებელს, საქართველოს მოხმარებელს მოძებნოს პოლონური პროდუქტები? როგორც თქვენ აღნიშნეთ, გარკვეულ მაღაზიებში უკვე იყიდება. დიახ, იქნება So there will be some special price. ასეთი სპეციალური ფასი იქნება თუ? დიახ, იქნება იარლიხი, ეს არის პოლონური პროდუქტი, იქნება გარკვეული აქციები, იქნება პოლონური პროდუქტების დეგუსტაცია, იქნება ფასდაკლებები, ასევე ინტერაქტიული სესიები პოლონეთის შესახებ კითხვა-პასუხის რეჟიმში. და ბევრი სხვადასხვა ღონისძიება. და ვინ არის თქვენი პარტნიორი? დიახ, ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის. ანუ სად შეუძლია მოხმარებელს მოძებნოს თქვენი პროდუქტი. ჩვენ გვაქვს გუდვილი, სმარტი, კარფური, ევროპროდუქტი. ესენი არიან ჩვენი პარტნიორები. სადაც იყიდება იმპორტული პროდუქტები პოლონეთიდან. რაც შეეხება სამშენებლო პროდუქტებს, ეს არის გორგია, Design Cities Georgia, რაც შეეხება Gea Baby Line, ავერსი, ეს რაც შეეხება ფარმაკოლოგიურ პროდუქტებს. და რა თქმა უნდა ჩვენი საელჩო და საქართველოს პოლონეთის ვაჭრობის პალატა. თქვენ გეყოლებათ ამ დღეებისათვის ფუძული სპეციალური პოლონეთიდან სტუმრები, დიახ, ინაუგურაციის დღეს, რომელიც ორგანიზებული იქნება ანუ დაწყების დღეს პოლონეთის საელჩოში, ზოგიერთი კომპანია წარმოადგენს თავის პროდუქტებს და თქვენ რა თქმა უნდა ტელევიზიაც თქვენ ყოველთვის ჩვენ მოხარული ვიქნებით თქვენ გვეწვიოთ კულინარია პოლონურ ქართული წყვილი დიახ, რომლებიც არიან კულინარიაში ჩართულები და ძალიან შეუძლიათ ახსნათ თუ როგორ მოხდეს კომბინირება ქართული და პოლონური სამზარეულოს. საინტერესო იქნება. ანუ ბატონი გიორგი და 28 ნოემბერს იწყება. ანუ 28 ნოემბერს იწყება ეს ღონისძიება და გაგრძელდება 18 დეკემბრამდე. ძალიან კარგი ამბებია. მე ასევე მაქვს შემოთავაზება პოლონური დღეების შემდეგ ისევ შევიკრიბოთ ბატონ ჭყონიასთან ამ სტუდიაში და შევაჯამოთ ამ დღეების შედეგები. და შეგვიძლია რაღაც საერთო ინტერესები გამოვზივნოთ, რაღაცა ხელშეკრულებებიც დავდოთ. და კიდევ ერთი მე მინდა კიდევ ერთხელ გადაგიხადოთ დიდი მადლობა თქვენ ამისათვის.
იყო ასეთი ცნება და არასწორი ცნება საბჭოთა დროიდან რომ არაყი არის რუსული პროდუქტი ზოგადად ეს გამოგონილი იყო სადღაც მოსკოვის მოსკოვსა და პოლონეთის სამეფოს შორის რატომღაც უგულვებელყოფილია ამ დროს რუსები და უკრაინელები მაგრამ პოლონურია ხო საუკეთესო არაყი რა თქმა უნდა პოლონური I remember I think we do not have privilege due to Georgian legislation to taste Polish vodka სამწუხაროდ არ გვაქვს ეხლა კანონი გვიზღუდავს ჩვენ შესაძლებლობას რომ დავაგებინოთ აქ other products are coming from our friends and ძალიან კარგი შესაძლებლობაა from Poland and also Georgian საინტერესო პროდუქტი შემოდის ჩვენი პოლონური პროდუქტებისგან ასევე ჩვენი ქართული საწარმოებიც მიიღებენ მონაწილეობას as ambassador პოლონურ დღეებში 28-დან 18 დეკემბრამდე we will resume what has happened during these weeks in Georgia და ბატონმა მარიუშმა და კაბოტონმა გაარღვინა დიდი მადლობა ისინი დაგვიდნენ რომ გააკეთებია როგორც ყოველთვის I wish you good luck and success. დიდი მადლობა და წვინვალე იყო მადლობა ბატონო რა სიტყვით კაბოტონა მე მგონი არაჩვეულებრივი ხო ჯერ ქართულად როგორ მეტყველებდა და ეხლა წარმოიდგინეთ ინგლისურზე გადავიდა და აღარ ჩერდება всё პლანეტარული მასშტაბის გახდა საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაცია მათ წევრების გასაგონად ვიძახი მათ თავმჯდომარეს სახით და რეპერტუარში ველოდებით ახლა უკვე უკრაინული მე უკვე ახლა ახალი წელიწადის და არ გინდა ეგ შესაძლებელი მე მაინც ვერ გააჩეროს პოლონური რეპერტუარი იქნება ძალიან ხალხი მადლობა ბატონ ელჩ მარიუს მასკევიჩს პოლონეთის ელჩი საქართველოში და კაროლინა ზარება როგორც გითხარით იგი პოლონეთის ინვესტიციების და ვაჭრობის სააგენტოს საერთაშორისო ვაჭრობის ოფისის ხელმძღვანელია გავდივართ რეკლამაზე ცოტა ფოტოებს გადავიღებთ გამოვაქვეყნებთ მალე ჩვენს ინსტაგრამზე და სხვა სოციალში და რეკლამის შემდეგ უკვე გიბრუნდებით აბადროებით შეერთებული შტატების საელჩო ჯვრის მონასტრის პროექტს 2019 წლის ელჩის კულტურული მემკვიდრეობის ფონდის კონკურსის გამარჯვებულად აცხადებს და მონასტრის საკონსერვაციო სამუშაოების პირველ ფაზას $100,000 დააფინანსებს. ჩინური ინვესტიციით საქართველოში დაფუძნებული ავიაკომპანია MyWay ფინანსური ანგარიშგების მიხედვით 2018 წელი 40,875,472 ლარის ზარალით დაასრულა. საბიუჯეტო კომიტეტზე 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის შუალედური ვერსიის განხილვა შედგა. ბიუჯეტთან დაკავშირებული შენიშვნები აქვს ოპოზიციას, რაც შეეხება პარლამენტის შენიშვნების გათვალისწინებას. კომიტეტის თავმჯდომარე ამბობს, რომ დოკუმენტი საკანონმდებლო ორგანოში მნიშვნელოვანი ცვლილებების გარეშე შევიდა. უმრავლესობაში ასევე ბიუჯეტის სოციალურ პრიორიტეტებზე ამახვილებენ ყურადღებას. თბილისის მერია 2020 წელს ვაჟა-ფშაველას გამზირის რეაბილიტაცია მოდერნიზებას გეგმავს. მაია ბითაძე ამბობს, რომ ტექნიკური დავალების მომზადება ტრანსპორტის ნაკადების მოდელის გაკეთებაზე უკვე დაწყებულია. მთავრობამ 140 მილიონის სახაზინო ობლიგაციები გაყიდა და მოთხოვნა $260 მილიონ ლარზე იყო. ამერიკული ინტერნეტ რიტეილერი Amazon-ის სუპერმარკეტების ახალი ქსელის გახსნას აანონსებს. შვეიცარიაში კი კრისტის საქველმოქმედო აუქციონზე ყველაზე ძვირად ღირებული საათი 24,200,000 ფუნტ სტერლინგად გაიყიდა. თავდაპირველად იყო ვარაუდი, რომ კომპანია პეტრიაშვილი კი უნიკალური ნაკეთობით დაახლოებით 2 მილიონ ფუნტ სტერლინგად გაიყიდებოდა, თუმცა მან როლექსის რეკორდი უკან ჩამოიტოვა და 24 მილიონზე მეტად შეფასდა. შრომის კოდექსში დაგეგმილ ცვლილებებზე პროფკავშირები და დამსაქმებელთა ასოციაცია მსჯელობს, ამ შეხვედრის მონაწილეებს ჰქონდათ სურვილი, რომ საკითხის განხილვა ყოფილიყო და შეთანხმება დამდგარიყო. შრომის კოდექსში ცვლილებების პროექტი დეპუტატმა დიმიტრი ცკიტიშვილმა შეემუშავა, რომელიც ახალ წესს ბევრი მიმართულებით მოიცავს. სანამ ინიციატივა პარლამენტში განსახილვად შევა, იქამდე დოკუმენტზე სხვადასხვა დაინტერესებული მხარე მსჯელობას აგრძელებს. გუშინ შეხვედრა იყო ბიზნეს ასოციაციის ორგანიზებითაც ამ თემაზე. მსხვილი დამსაქმებლები არსებული რედაქციის კანონად ქცევის შემთხვევაში რამდენიმე საფრთხეზე საუბრობენ.
რაც შეეხება შრომის კანონმდებლობაში დაგეგმილ ცვლილებებს, ჩვენ ვფიქრობთ, რომ მათი მნიშვნელოვანი ნაწილი არის საფრთხის შემცველი, რამე თუ ისინი არ ღვევენ ბალანსს დასაქმებულსა და დასაქმებულ შორის და ამ ყველაფერმა შეიძლება გამოიწვიოს და ზიანი მიაყენოს საქართველოში არსებულ ბიზნეს გარემოს. უფრო მეტი ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ცვლილებები გამოიწვევს უმუშევრობის ზრდას, ხელფასების შემცირებას და არამატ ზრდას. კვირაში არ შეიძლება ზეგანაკუთრების სამუშაოდ რომ აღემატებოდეს 8 საათს სალსახად პრობლემაა. პრობლემა არა მხოლოდ ჩვენელი ქვეყნისათვის, პრობლემაა თვითონ ევროკავშირის ქვეყნებისათვის, სადაც დირექტივის ამ დაანწესიდან არის ეგრეთ წოდებული opt-out-ი, გათვალისწინებული ანუ გამონაკლისები და ამ გამონაკლისებით ევროკავშირის 28 ქვეყნიდან 18 სარგებლობს, ანუ ეს ჩვენ რაღაც სიახლეს არ ვითხოვთ და ექსკლუზიურად მხოლოდ საქართველოსთვის არ ვითხოვთ რაღაც. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი არის მინიმალური ხელფასის ცნების შემოტანის საკითხი შრომის კოდექსში. მინიმალური ხელფასი კარგს არაფერს მოიტანს და მხოლოდ აზიანებს პირველ რიგში მათ, ვისაც ყველაზე მეტად შეიძლება დაცვა. ანუ ეს არის დაბალკვალიფიციური და დამწყები მუშახელი. ამავე თემაზე იყო შეხვედრა დამსაქმებელთა ასოციაციაში შეუთანხმებელი პუნქტები, რომელიც შრომის კოდექსში არსებული ჩანაწერებიდან ბიზნესისათვის არსებობს, მიუღებელი რჩება. პროფკავშირების წევრები კონკრეტულ თემებზე პოზიციების დაახლოების პერსპექტივას მაინც ხედავენ. ჩვენ ვეწინააღმდეგებით ზედმეტი არასაჭირო ბიუროკრატიის გაზრდას კერძო სექტორში. ტაბელების გამოცდილება საქართველოში გვაქვს საჯარო სექტორში, სადაც ის სავალდებულო იყო და ეს არის ძირითადად ქილიკის და ხუმრობის საფუძველი, ეს ტაბელები, რომელსაც ან სხვები ავსებენ, ან საერთოდ არავინ არ ავსებს და ასე შემდეგ და ეხლა იგივე ბიუროკრატიის გადმოტანა კერძო სექტორში არასაჭიროდ მიგვაჩნია, რადგან ძალიან ბევრ ბიზნესს ისედაც აქვს ტაბელი, უკვე ვისაც ეს ჭირდება და ვისაც სურვილი აქვს, ისედაც შეუძლია ამის გაკეთება. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი აკეთებს, მათ შორის ზოგი ელექტრონული მექანიზმების მეშვეობით და ასე შემდეგ. დღევანდელი ცვლილებები აღნიშნულზე დათქმას დეტალურად არ მოიცავს, შესაბამისად, ანუ გუნდობანია აღნიშნული საკითხის მოწესრიგების საკითხი თუნდაც თვითონ პროექტის ინიციატორების მხრიდან, ამიტომ ვფიქრობთ, რომ ეს რა თქმა უნდა შექმნის დამატებითი კადრების საჭიროებას და ფინანსურ ხარჯებს გაუწვის კომპანიებს. საქართველოს პარლამენტში გაჟღერებულ იდეასთან დაკავშირებით ოპოზიციის დაფიქსირება გუშინ საქართველოს ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტს ვთხოვეთ სუსოფ ხაკაძე ბიზნეს ომბუდსმენის ინსტიტუტის გაუქმების იდეას არ ემხრობა. საქმე იმაშია, რომ დამოუკიდებელი დეპუტატი ლევან კობერიძე ბიზნეს ომბუდსმენის ინსტიტუტის გაუქმების ინიციატივით გამოდის. ბიზნეს ომბუდსმენის ინსტიტუტის გაუქმება, ჩემი პირადად მოგრძალებულაც ვიტყვი, არ მიმაჩნია მართებულად. ჩვენ ამ ინსტიტუციასთან პირველივე დღეებიდან თანამშრომლობდით ძალიან ეფექტურად. მე ვფიქრობ, ძალიან საინტერესო იყო ჩვენ შორის თანამშრომლობა და ასეთად გაგრძელდება. ნასაკურველი ახლა ნებისმიერი ადამიანი, ვინც გახდება ამ ინსტიტუტის ხელმძღვანელი, ჩვენ მას შევხვდებით და კიდე როგორც თქვი, გავაგრძელებთ პროფესიულ ფორმატში თანამშრომლობას. საპენსიო სააგენტოს ინფორმაციით, საპენსიო სქემაში 1 იანვრიდან დღემდე 923,258 ადამიანი გაწევრიანდა, საიდანაც 746,829 კერძოზე, ხოლო საჯარო სექტორზე 215,675 მოდის. ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია თავად საპენსიო სააგენტომ გავრცელდა, იქვე აღნიშნა, რომ სისტემაში 59,369 კერძო ორგანიზაციაა ჩართული. ფონდის მოცულობა კი 409,5 მილიონ ლარს აჭარბებს, შენატანებზე დამატებით დარიცხული სარგებელი კი დაახლოებით 11 მილიონი ლარია. ფონდის ერთეულის ღირებულება კი 10 ლარიდან 10 ლარ ნახევრამდეა გაზრდილი. სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტოს დირექტორის ინფორმაციით 4 თვის განმავლობაში შემოწმებული 500-ზე მეტი საავადმყოფოდან 100-ზე მეტია დაჯარიმებული. ზალკაპანაძე ამბობს, რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით ინტენსიურად მიმდინარეობს საავადმყოფოების კომპლექსური მონიტორინგი და უკვე 500-ზე მეტი ამბულატორიული და სტაციონარული დაწესებულება შემოწმდა სალიცენზიო სანებართვო პირობებთან და ტექნიკური რეგლამენტის დაცვასთან დაკავშირებით. ის ასევე განმარტავს, რომ საავადმყოფოების კომპლექსური მონიტორინგის შედეგად 7 შემთხვევაში სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებია გამოკვეთილი.
იაპონური კომპანიები დაინტერესებული არიან ანაკლის სპორტით. ეს განცხადება იაპონიის ელჩმა BMG-სთან საუბარში გააკეთა და აღნიშნა, რომ ანაკლის სპორტის გარდა ინტერესი იაპონურ კომპანიებს ფოთის და ბათუმის პორტების მიმართაც აქვთ. მისივე თქმით, ანაკლის სპორტის ეფექტიანად განვითარების შემთხვევაში ეს იქნება არა მხოლოდ საქართველოს აქტივი, არამედ ანაკლის სპორტი გახდება მსოფლიოში არსებული დიდი კომპანიების აქტივიც. ანაკლი ასეთი იაპონურ კომპანიებთან უკვე გააფორმა წინასწარი ხელშეკრულებები და პროექტის აღმასრულებელი დირექტორი BMG-სთან ამბობს, რომ მიმდინარე წლის სექტემბერში საუბრისას, რომ იაპონიის ეკონომიკის სამინისტრომ გამოყო უკვე კონკრეტული გრანტი, რათა შესწავლა მოხდეს პროექტისა. იაპონური კომპანიები ისევე როგორც სახელმწიფო ელოდება თუ როდის განხორციელდება ლოჯისტიკა, მოეწყობა გზები და ინფრასტრუქტურა. ეფექტიანად განვითარების შემთხვევაში კი ეს იქნება არა მხოლოდ საქართველოს აქტივი, ანაკლის სპორტი გახდება მსოფლიოში არსებული დიდი კომპანიების აქტივიც. თუმცა ჯერჯერობით დაკვირვების პროცესში ვართ, სწორედ ასეთი მიდგომა აქვს იაპონიას, ხოლო განვითარებისა და რეალურად დაინტერესების შემთხვევაში ანაკლის სპორტი იაპონიისთვის ეკონომიკურ დერეფანს შექმნის. BMG-მ ასევე იაპონიის საქართველოს საინვესტიციო გარემოში აფასებინა და მკითხეთ, რომელი სფერო აინტერესებთ იაპონელ ინვესტორებს ჩვენს ქვეყანაში. იმ ფაქტს, რომ იაპონია დაინტერესებულია საქართველოს უმსხვილესი კომპანიის კონიკა მინოლტას შემოსვლას ადასტურებს, რაც კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია ორ ქვეყანას შორის ურთიერთთანამშრომლობის გასამყარებლად. გარდა ამისა, 25 ოქტომბერს საქართველოში დიდი ბიზნეს ფორუმი იმართება იაპონური კომპანიებისთვის და 30-ზე მეტი დიდი კომპანია აპირებს შემოსვლას იმისთვის, რომ ნახონ, თუ რა ბენეფიტებს სთავაზობს მათ ქვეყანა და როგორი ბიზნეს გარემო დახვდებათ ოპერირებისთვის. საქართველოს პრეზიდენტმა პარლამენტის ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის ახალი წევრის თანამდებობაზე გიორგი ფრუიძის კანდიდატურა წარუდგინა, ვიდრე პრეზიდენტის სემეკის წევრის კანდიდატურას პარლამენტს გადაუგზავნი და მოქმედი კანონმდებლობის მიხედვით ფრუიძე ამ თანამდებობაზე მთავრობამ შეარჩია. ფრუიძეს ჯერ პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის სხდომაზე მოუწევს დეპუტატების მხარდაჭერის მოპოვება, შემდეგ კი უკვე პლენარულ სესიაზე. თარიღები ჯერჯერობით განხილვებისა უცნობია. ფრუიძე მიმდინარე წლის 29 ოქტომბრამდე საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის წევრად მუშაობდა, თუმცა მას შემდეგ, რაც მისი მეუღლე რუსთავიორი საინფორმაციო გამოშვების წამყვანად დაენიშნა, მან თანამდებობა დატოვა. საქმე კი იმაშია, რომ მაუწყებლობის შესახებ კანონის მიხედვით, იმ შემთხვევაში, თუ კომუნიკაციების კომისიის ოჯახის წევრი კომისიის დაქვემდებარებაში მყოფი სუბიექტებისათვის ანაზღაურებად სამუშაოს ასრულებს, მაშინ ინტერესთა კონფლიქტი იკვეთება და ეს გადაწყვეტილება სწორედ კანონის შესაბამისად იყო მიღებული. ექსპო ჯორჯიაში საერთაშორისო გაყიდვების ინსტიტუტის 3 წლის იუბილე გაიმართა, რომლის ფარგლებშიც პირველი ქართული გაყიდვების წიგნის ანტიგაყიდვების პრეზენტაცია შედგა. ინსტიტუტი სტუდენტებს საშუალებას აძლევს 6 თვის განმავლობაში უფასო დაეუფლონ გაყიდვების ხელოვნებას და კურსის დამთავრების შემდეგ პარტნიორ კომპანიებში დასაქმდნენ. საერთაშორისო გაყიდვების ინსტიტუტი 3 წლის გახდა და ამას დავამთხვიეთ პირველი ქართული წიგნის გაყიდვებში, წიგნის პრეზენტაცია და შესაბამისად ეს არის პირველი ქართული წიგნი გაყიდვებში, რაც ნიშნავს იმას, რომ ყველა თემები, შიგნით კეისები არის ქართული. 3 წლის წინ ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი, როდესაც ამ უნივერსიტეტს ვაარსებდით, რომ ესე, ასე ვთქვათ, გავფართოვდებოდით და ამდენ საინტერესო პროექტს განვახორციელებდით. რაც შეეხება ეს კონკრეტული ივენთი არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ბევრი ბიზნესმენი, ბიზნესის წარმომადგენელი, ესე ვიტყოდი, შეხვდა ერთმანეთს ერთის მხრივ და ეს სანაცნობო ქსელის გაფართოებისთვისაც არის ძალიან კარგი, საუკეთესო. ზოგადად საქართველოს რეალობისთვის ძალიან უცხოა, როდესაც კომპანია დგება და 6 თვის განმავლობაში სრულად უფასოდ რაღაც მიმართულებით კიტარებს ტრენინგს და გასწავლას, განვითარებს ახალგაზრდა კადრს. ეს კულტურა დაანერგა სწორედ საერთაშორისო გაყიდვების ინსტიტუტმა. წელს არის მესამე ნაკადი, რომლის წარმომადგენელიც ახლა ვარ დღეს და შესაბამისად თუ ქართული ბიზნესი გაიაზრებს იმას, რომ კარში შადებული ინვესტიცია და ის ცოდნა, რომელსაც მისცემს ახალგაზრდას, განავითარებს მის უნარებს, მიიღებს საბოლოო ჯამში მოტივირებულ თანამშრომელს და შედეგზე ორიენტირებულ გუნდს. საქართველოს უკონტაქტო გადახდების რაოდენობით ლიდერია რეგიონში. მასტერკარდმა ქვეყანაში არსებობის 20 წლის იუბილეს სტუდენტებთან საინტერესო პროექტით აღნიშნა. 20 საუკეთესო სტუდენტი სხვადასხვა უნივერსიტეტიდან დაახლოებით 1 კვირის განმავლობაში იფიქრებენ იდეაზე, თუ როგორი უნდა იყოს ვირტუალური ფული მომავალში და როგორ უნდა მოხდეს მისი გადახდა, ცხადია მასტერკარდის მეშვეობით. რა შედეგებს უნდა ველოდოთ და როგორ მიმდინარეობს პროცესი, ლევან თაღიაშვილი ცდილობდა გარკვეულიყო და მოგვიმზადეს სიუჟეტი ჩვენთვის გასაზიარებლად.
Mastercard-ი საქართველოში უკვე 20 წელია ოპერირებს. ბრენდი, რომელიც მილენიალების თაობასთან ერთად გაიზარდა, ჩვენს ქვეყანაში უკვე 2 ათეულ წელს ითვლის. 200 ქვეყანა მსოფლიოს მასშტაბით. თითქმის 36 მილიონი განსხვავებული ლოკაცია, 2.4 მილიარდი ბარათი და კიდევ მრავალი სხვა რიცხვები აჩვენებს, რომ კომპანია ნამდვილად მოწინავე პოზიციებს იკავებს. საქართველოს რეგიონში უკონტაქტო გადახდების პროცენტული მაჩვენებლით უპირობო ლიდერია, რადგან აქ თითქმის ყოველი მეორე გადახდა ბარათით ხდება. 20 წლის იუბილესთან დაკავშირებით Mastercard-მა გადაწყვიტა გაიგო სტუდენტების იდეები და აზრები უკონტაქტო გადახდებთან და მის მომავალთან დაკავშირებით. სწორედ ამიტომ სხვადასხვა უნივერსიტეტების 20 საუკეთესო სტუდენტი შეკრიბა და მათ საკუთარი აზრების გაზიარებას თხოვა. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი სახის პროექტები საქართველოში, იმიტომ რომ ეხება ძალიან მნიშვნელოვან თემას, როგორც არის უნაღდო ანგარიშწორება, რაშიც მთელი მსოფლიო არის ჩართული და Mastercard-ი აორგანიზებს ძალიან საინტერესო კონკურსს, რომელშიც ვიღებთ სხვადასხვა ქართული უნივერსიტეტების სტუდენტები მონაწილეობას. მე პირადად ვარ შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტიდან და ვფიქრობ, რომ ეს პროექტი დამეხმარება ჩემი ფინანსური ცოდნის გაღრმავებაში და ვფიქრობ, რომ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მსგავსი პროექტით ძალიან დიდი სარგებელი მიიღოს და გამოიყენოს 21 საუკუნეში. დღეს მილენიალები ბაზრის ერთ-ერთ ყველაზე მსხვილ ნაწილს წარმოადგენენ. შესაბამისად, მათი ხედვები, მოთხოვნილებები და სურვილები ნებისმიერი კომპანიისთვის მნიშვნელოვანია. სტუდენტებს დრო 16 ნოემბრამდე მიეცათ. ამ დღეს გამარჯვებული იდეები განსაკუთრებული სათუქრებით დაჯილდოვდებიან და სტუდენტებს საშუალება მიეცემათ კარიერულ განვითარებაში მომდევნო ნაბიჯი გადადგან. Mastercard-ისთვის ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოში ყოფნა. თქვენი ქვეყანა მსოფლიოს მასშტაბით უკონტაქტო გადახდებში ერთ-ერთ მოწინავე პოზიციას იკავებს, თუმცა განვითარების პოტენციალი კვლავ არსებობს. ეს მსგავსი ტიპის პირველი პროექტია, რომელსაც აქ ვახორციელებთ. ვიმედოვნებ, რომ სტუდენტების მხრიდან მას დადებითი შეფასება ექნება, რადგან ეს ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებას ეხება. ძალიან გვაინტერესებს, როგორია მათი წარმოდგენები და ცოდნა უკონტაქტო გადახდებთან დაკავშირებით. სტუდენტებს საკმაოდ დიდი ცოდნა აქვთ ამ თემის შესახებ და მათგან საინტერესო იდეებს ველით, რომელსაც ჩვენს პროდუქტებში გამოვიყენებთ. გადის დრო და როდესაც წარსულს უყურებთ, გვიკვირს, თუ როგორ ცხოვრობდით ამა თუ იმ მომსახურების გარეშე. ვინ იცის, იქნებ რამდენიმე წლის შემდეგ სწორედ ამ ადამიანებმა შექმნან ის პროდუქტი, რაც მთელი მსოფლიოს ყოველდღიური ცხოვრების განუყოფელი ნაწილი შეიძლება გახდეს. დღეს TBC სტარტაპერის რუბრიკაში ნატურალურ სუნელებზე ვაიმის ფეისზე უნდა მოგიყვოთ, რომელსაც ჩვეულად ლევან თაღიაშვილი წარმოგვიდგენს. ბრენდი ნატურალურ სუნელებს ამზადებს აღებავების და დანამატების გარეშე. დანარჩენზე კი ლევანი სტუმართან ერთად გვეტყვის. ლევან, დილა მშვიდობის და მივესალმები ჩვენს სტუმარს. ჩვენს მაყურებელს, როგორც თავად სტარტაპი ამბობს, ის ბედნიერი ემოციების ისტორიაა, რომელიც 2017 წელს შეიქმნა და მიზნად საქართველოში ხარისხიანი და ჯანსაღი საჭმლის პოპულარიზაციას ისახავს. პროდუქცია მზადდება მხოლოდ მაღალი ხარისხის ნედლეულისგან, რომელიც დიდი სიყვარულითა და სინაზით გარდაიქმნება ახალ უგემრიელეს და არომატულ სუნელებად. ვაიმეს ფაისის ხარისხიანი პროდუქცია სრულად აკმაყოფილებს საერთაშორისო სტანდარტს, ამიტომ ექსპორტზეც გადის და სხვა შორის ლიეტუვასა და უკრაინაში. სტარტაპი ჩვენთან პირველად არ იმყოფება სტუმრად და სწორედ მისი დამფუძნებელი გიორგი გოგია მოგვიყვება თუ რა ეტაპზეა კომპანია. დილმშვიდობის, მადლობა რომ გვესტუმრეთ, თან მოგვიტანეთ რამდენიმე სახის სუნელი, ვაიმე, საკმაოდ საინტერესო სახელით. რა ეტაპზეა ამჟამად თქვენი კომპანია, როგორ მოახერხეთ გაზრდა ამ წლების და თვეების განმავლობაში? ამ ეტაპზე ჩვენი სუნელები შედის სხვადასხვა მსხვილ ქსელში, გუდულში და აგროხაბში შევედით. ამისთვის მოლაპარაკების საკმაოდ დიდი დრო წაიღო და რესურსი. თუმცა მივახციეთ, ბოლო წინა კვირა შევედით გუდვილში და ჯერჯერობით ჩვენი გაყიდვები ძალიან კარგად მიმდინარეობს და მოხარული ვართ, რომ მომხმარებელი მიგვიღო ასე დადებითად. ანუ პოპულარულია გარკვეულწილად უკვე გაიცნო ხო მომხმარებელმა თქვენი? ძალიან კარგი. როგორც ვიცი, გაგაქვთ ექსპორტიც, რაც ყველაზე მთავარია. სად და რა რაოდენობით გაგაქვთ და თუ აპირებთ ახალი ქვეყნების შემატებას, ასე ვთქვათ? ჩეხეთი დაგვემატა ახალი ქვეყანა, სადაც ვაგზავნეთ ჩვენს ანალებლებს და უკვე როგორც ვიცით, პირველი შეკვეთა მიიღო, მადრიდში შეიძინეს ჩვენი ანალებლები. მშვენიერი. რაც ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ასევე სხვა ბაზრებზე ჩვენ 2020 წელს ვაპირებთ ბალტიის ქვეყნებში უფრო აქტიურად ვიყოთ წარმოდგენილი, კერძოდ ვგეგმავთ ესტონიაში გავხსნათ წარმომადგენლობა და ვცადოთ ჩვენი ძალებით ჩვენივე პროდუქციის იმპორტი.
რომ უფრო კარგი კომუნიკაციის ხარისხი იყოს, გვინდა ასეთ ექსპერიმენტი გავაკეთოთ. ძალიან ბევრ ადამიანს სურს დარწმუნებული ვარ ევროპაში თავისი პროდუქტის გატანა. თქვენ ეს უკვე მოახერხეთ და თუ შეგიძლია გარკვეული რჩევები ან რაიმე მითითებები მისცე ამ ადამიანებს, როგორ შეძელი, რა პროცედურების გავლა დაგჭირდა ამისათვის და რა ძალისხმევარი ამ ყველაფრისთვის საჭირო. სიმართლე გითხრათ, ძალიან მარტივი არის, ძალიან მნიშვნელოვანი არის სწორი კომუნიკაცია, ანუ მარკეტინგი, ვიზუალური მხარე პროდუქტის და რა თქმა უნდა ხარისხი. ძირითადად ვინც პარტნიორები ყავს, პარტნიორების ინიციატივით მოხდა. ან თავად დაგიკავშირდნენ? და როგორ გიპოვეს? ანუ ჩვენი კომუნიკაცია დაგეგმილი, ჩვენ სარეკლამო კამპანიებს უშვებთ გარკვეულ ლოკაციებზე. მაგალითად, ლიტვაში სანამ გავუშვებდით, თარგეტი მქონდა სოციალურ ქსელებში გაკეთებული. ძირითადად ჩვენი კომუნიკაციის არხი არის სოციალური ქსელები. ასევე სხვადასხვა სახის გამოფენები, რომელიც ტარდება თბილისში. ძალიან გვეხმარება განვითარებაში და ახალი პარტნიორების პოვნაში. და ამის შემდეგ, რაც უკვე პარტნიორი გიკავშირდებათ, თავად პროცესი და ამის გატანა, აი ხარისხის შემოწმება როგორ ხდება, იმიტომ რომ სუნელებია და ხშირად არის ჩვენს ნიუს ვაწვით ხოლმე მაყურებელს, რომ მან ტყვია შეიცავს ან რაიმე მსგავსი ტიპის ნივთიერებას, როგორ ხდება აი ხარისხის შემოწმება, რა ეტაპებს გადის პროდუქტი, სანამ უშუალოდ გავა ექსპორტზე. ერთია პარტნიორის მოძიება და მეორეა უკვე ეს ოპერაციული ნაწილი. ну პირველ რიგში ჩვენი სანელებლები უკვე შემოწმებული არის და ყველა საჭირო საბუთი გვაქვს. თუმცა პროდუქციის გასატანად საჭირო არის დამატებითი გარკვეული საბუთების მოპოვება, რაც ესეც არ არის რთული. დღეს ძალიან გამარტივებულია ექსპორტი საქართველოსდან და სახელმწიფო უწყებები ყველანაირად ხელს ამაში გვიწყობენ. ფიტოსანიტარული სერტიფიკატი არის საჭირო, რომელიც გაიცემა სურსატის უნელობის სააგენტოში. ევრო 1, ანუ ეს არის იგივე ინვოისი, უბრალოდ სპეციალური დამატებითი ტექსტით, რომელიც ხელშეკრულებაში წერია და უშუალოდ პარტნიორთან ხელშეკრულება. პარტნიორს აქვს ასევე უფლება მოითხოვოს წარმოშობის სერტიფიკატები, რაც გაიცემა შეზღუდვების აქტის საფუძველზე, თუმცა თუ არ მოითხოვა, ეს არ არის სავალდებულო საბუთი. შვენიერია. და ექსპორტსა და ადგილობრივ ბაზარს რა წილი უკავია? ანუ რა წილი გადის თქვენი პროდუქციის ექსპორტზე და რა წილი რჩება საქართველოში? მოთხოვნა როგორია, ასე ვქოთ? აქ გავყოფთ ჩვენ ექსპორტს ორ ნაწილად, არის არა კონტროლირებადი ვაჭრობა, რაც სოციალური ქსელებით ვაგზავნით მეზობელ ქვეყნებში და არის ოფიციალური ექსპორტი. ჯამურად ალბათ თუ ავიღოთ 40% იქნება ექსპორტი. ანუ თითქმის ნახევარი გადის ექსპორტზე, ხო თქვენი პროდუქცია? ძალიან ბევრ სანელებლებს ვაგზავნით, უფრო მეტს ვაგზავნით მეზობელ ქვეყნებში სოციალური ქსელების მეშვეობით, არა კონტროლირებადი ვაჭრობა. ასე ვთქვათ, კულუარებში შევახედოთ მაყურებელს, როგორ ხდება თქვენი პროდუქტის დამზადება, როგორც ვიცი, არ მხოლოდ ფუთავთ და ამზადებთ, არამედ დისტრიბუციასაც თქვენ ახორციელებთ. ხო, აი ეს პროცესი რომ მოგვიყვე. სულ კომპანიაში ვართ 4 ადამიანი და ყველაფერს აკეთებს. ჩვენ ძალიან ბევრი დრო დავხარჯეთ იმისთვის, რომ მოგვეპოვებინა ადგილობრივი ფერმერები, ჩვენ ვიყენებთ მხოლოდ საქართველოში მოსულ მცენარეებს. მხოლოდ ერთ სუნელში ბოსნეულის ნარევში არის პაპრიკა, რომელიც ჩამოდის ევროპიდან. დანარჩენი ყველა სუნელი არის საქართველოში მოსული მცენარეებისგან დამზადებული და კასპიდან და სამეგრელოდან ჩამოგვაქვს ნედლეული. ეხმარებით ადგილობრივ. რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი ერთ-ერთი მთავარი ანუ სოციალური დატვირთვა გვინდოდა რომ ქონოდა და ამიტომ მხოლოდ ასე ვაკეთებ. თუ არის ისეთი შემთხვევები, როცა გარკვეული კულტურა საქართველოში საკმარისი რაოდენობით არ მოდის. ამ შემთხვევაში ჩვენ წინასწარ უკვეთავთ ფერმერს ვისაც ვენდობით უკვე რომ დროის ამბავიც არის რომ როგორ შეიძლება რომ ეს ფერმერები დაგიკავშირდნენ და მათაც გარკვეულწილად გქონდეთ თქვენთან კონტაქტი, ანუ რამდენი დღეა ხართ ახალი ასე ვთქვათ ფერმერების შესაძენად? ღია ვართ. Facebook-ზე თითქმის ყოველ კვირა გვიკავშირდება რამდენიმე ადამიანი და ვხვდებით, ვიღებთ, ვტესტავთ გემომშვიდობებზე.
ძალიან კმაყოფილები ვართ ჩვენი მომწოდებლებით ჯერჯერობით. ძალიან კარგი. რა სახის პროდუქტები გაქვთ? აქ ხედავ რამდენიმე სახის სუნელი არის, ეს ბოსტნეულისთვის არის სვანური მარილი. რამდენი სახის პროდუქტს აწარმოებთ ამჟამად? ჯერჯერობით სულ გვაქვს 8 სახეობის პროდუქტი, არის 6 კლასიკური ქართული სანალებლები და 2 ჩვენი საფირმო ნარევი ხორცისთვის და ბოსტნეულისთვის. თუმცა უახლოეს პერიოდში ვაპირებთ დამატებას ახალი საკანდიდრო საკმაზის, რომელიც იქნება უმაღლესი ხარისხის იტალიური კაკაოს საფუძველზე დამზადებული. მოდი შევხედოთ რეალობას. საქართველოში ხშირად სუნელების მიმართ არის ხოლმე ძალიან კრიტიკული დამოკიდებულება. ხშირად არც თუ ისე უსაფუძვლოდ, აი ამ ასე ვთქვათ, ჯანმრთელობისთვის დამაზიანებელი ნივთიერებების შემცველობის გამო, ამ მოცემულობაში რა მნიშვნელობა აქვს, რომ თქვენი პროდუქტი არის მაქსიმალურად ჯანსაღი, გაქვთ ასე ვთქვათ, ყველა საერთაშორისო სერტიფიკატი და რა ყურადღება უნდა მივაქციოთ იმისათვის, რომ ადამიანებმა მიიღონ შესაბამისი საკვები და არ დააზიანონ ასე ვთქვათ, საკუთარი ჯანმრთელობა. რა მნიშვნელობა ის არის, რომ საერთაშორისო სტანდარტებს აკმაყოფილებს თქვენი პროდუქტი. თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ნებისმიერი საკვები პროდუქტი აკმაყოფილებს უსაფრთხოების სტანდარტებს. დღეს საქართველოში რამდენიმე პრობლემა არსებობს ამ კუთხით. ძალიან ბევრი რეგულაცია გვაქვს, თუმცა იგივე რომ იყო სუდანერთან ბოლო ასე უარყოფითი თალღა ინფორმაციის. საქართველოში არ აქვს ყველა მეტერმეს ხელმისაწვდომი მაგალითად რომ შეამოწმოს სუდანერზე იგივე სანალებლები. ჩვენ გვიწევს დიდი ხარჯები ავიღოთ, გავაგზავნოთ ეს ჩვენ ბელგიაში ვამოწმებდით და ნუ საკმაოდ რთული პროცესი არის და დამწყებ კომპანიას ამის საშუალება ნამდვილად არ აქვს. საკმაოდ დიდი თქვენ შეძელით ხო ეს ფაქტია და გაგზავნილი გვაქვს ახლა ხო ბელგიაში ლაბორატორიაში და ველოდებით შედეგებს. ხო. თქვენ ასე ვთქვათ აწარმოებთ ამ ყველაფერს, საკმაოდ რთული ოპერაციული ნაწილებისგან შედგება ეს პროცესი და ამაზეც მოგვიყვევი, აი დამწყებ კომპანიას რა გამოცდილება უნდა უმაგრებდეს ზურგს, ან თქვენ რა მოგცათ იმის საბაბი და საშუალება, რომ ეს ყველაფერი გააკეთეთ და აი ამ ოპერაციულ ნაწილში როგორ შეძელით, რომ უწყვეტად მიმდინარეობს მიწოდება თქვენი პროდუქტის. ანუ საწყის ეტაპზე რამდენად რთული იყო ეს ყველაფერი? საწყის ეტაპზე ჩვენ გვქონდა ძალიან პატარა რეალიზაცია, იმიტომ რომ ზოგადად არ გვქონდა ესეთი მიზანი, რომ ეს შესულიყავით მსხვილ ქსელებში და ასეთი ხელმისაწვდომი იყოს ჩვენი პროდუქტი. ძირითადად თავიდან ვყიდით ამ პროდუქტს ტურისტულ ადგილებში და ადგილობრივი მოსახლეობის მოთხოვნამ განაპირობა ის, რომ ჩვენ შევედით ქსელებში, მარკეტებში. შესაბამისად ჩვენ ანუ გქონდა დრო რომ ეს ძალები რესურსი შევიგროვებინა ეს გამოცდილება და შესაბამისად იზრდებოდა მოთხოვნა ჩვენ გქონდა იმის რესურსი როგორც შეფუთვა მასალა ასევე ინტელექტუალური რომ გაგვეზარდა წარმოება პროდუქტის. კი ბატონო და რამდენიმე შევა რომ მიცე ჩვენ სტარტაპერებს რომლებიც დარწმუნებულია რომ დიდი რაოდენობით გვიყურებენ რამდენად რთულია საკუთარი საქმის დაწყება და რა პრობლემებს წაწყდით როდესაც გადაწყვეტეთ რომ ვაიმე სპაისი დაგეფუძნებინათ ასე ვთქვათ და დაგეწყოთ თქვენი საქმიანობა. საკმაოდ ისეთი ღრმა კითხვა არის. ნუ სტარტაპის ეტაპზე. ხო, ეს ხარი არ არის კლასიკური სტარტაპი, როგორც ასე ვთქვათ, ინოვაციური და ტექნოლოგიური, მაგრამ ნუ ახალი ბიზნესია და სტარტაპი ალბათ ყველაზე მეტად შეეფერება მას. კი. დაწყებისთვის არ არის საჭირო არაფერი, მხოლოდ სურვილი. ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს არა ეს არ გამოვა, არა იმდენი სუნელი არსებობს უკვე და ასე შემდეგ. არ არის საჭირო არა სცადე, გამოვა, არა და ნუ შემდეგი რაღაცა შეიძლება სცადო. შემდეგ ეტაპზე უკვე როცა კომპანია შედგა და ანუ მთავარი აღმოჩენა არის პროდუქციის რეალიზაცია, არის პატარა კომპანიებისთვის ქსელებთან ურთიერთობა. ზოგ ქსელს თავისი პროდუქტი აქვს, ბოლო დროს მაგალითად შეიძლება შემჩნიოთ პურის გამოცხობა დაიწყეს, სანელებს საფასოებენ თავისი ბრენდით, რძის პროდუქტს და ასე შემდეგ. რაც თავისთავად უქმნის პრობლემას სხვადასხვა წარმოებელს. ნუ ეს მსოფლიო ტენდენცია არის ასეთი რეტეილში ზოგადად. თუმცა ძალისხმევის საშუალებით შეიძლება რომ მიაღწიოს წარმატებას. ძალიან კარგი. თვე შეიძლება გაგრძელდეს კომუნიკაცია და არ უნდა თქვა უარი ყოველთვის არის საჭირო ბოლომდე მიიყვანო. ძალიან კარგი, მადლობა შენ ამ ენთუზიაზმისთვის და წარმატებისთვის, რომელიც გაგვიზიარე. სუნელები, ვაიმეს დამფუძნებელი გიორგი გოგია იყო TBC სტარტაპერის რუბრიკის მომდევნო სტუმარი.
მადლობა საინტერესოებისათვის და განახლებული ინფორმაციისათვის. რუსეთის ფრენების აკრძალვის მიუხედავად საქართველოს აეროპორტებს უბზაურს ნაკადი მაინც გაეზადა. ეს კარგის ნიშანია ტურიზმის სექტორისთვის და კარგია თუ ჩვენც ბევრს ვიმოგზაურებთ. წინ კი საახალწლო საშუალებო სეზონია და ამ თემას ბევრჯერ დაუბრუნდებით, წინასწარ გიანოსებთ და შეეგუეთ ამას. თუმცა სეზონის განურჩევლად სადაც არ უნდა გეგმავდეთ წასვლას, ტრანსპორტი რითიც მოგზაურობა იგეგმება ძალიან მნიშვნელოვანია. იმ შემთხვევაში თუ ვიზიტი ფრენით არის დაგეგმილი, ასოციაციები უმეტესად ერთი და იგივე ჩნდება ხოლმე. უსაფრთხოების ნორმების თუ სხვა მიზეზით ავია მგზავრობა კონკრეტულ პირობებს და წესებს ითვალისწინებს. ტექნოლოგიები ვითარდება და შესაბამისად კონკრეტულმა ქვეყნებმა დაიწყეს მუშაობა, რომ აეროპორტში შესასრულებელი ოპერაციები გამარტივდეს. როგორ ხედავენ ეს ქვეყნები აეროპორტებს ყოველგვარი რიგების გარეშე? ამასთან დაკავშირებით არუკენ ჩოხაძემ ევრონიუსის მასალას დაყნობით მოგვიმზადა მასალა. სიუჟეტში საქართველოს ჯერ ვერ მოხვდა, მაგრამ რიგებს არც თბილისის აეროპორტში უნდა ელოდოთ. კომფორტული მგზავრობის დასაწყებას და კარგი სტარტი ჩვენსკენაც გარანტირებულია და მოდი სანამ შემდეგ სხვა რომელიმე აეროპორტში გაფრენას გადავწყვეტდეთ, ჯერ თბილისის ფრენების განრიგს გადავხედოთ, ოღონდ სიუჟეტის შემდეგ. საზღვარგარეთ ჩვენი მოგზაურობა შეიძლება ითქვას, რომ აეროპორტიდან იწყება და აეროპორტში სრულდება. ასე რომ პირველი შთაბეჭდილებების დაგროვება სწორედ ამ ლოკაციიდან იწყება, სადაც გრძელი რიგები არავის უკვირს. ეს კი ალბათ დამეთანხმებით, რომ არც თუ ისე საუკეთესო შთაბეჭდილებებს გვიქმნის. ამ პრობლემის გადაწყვეტას ლისაბონში უკვე მიაკლიეს. 1 ნოემბრიდან ლისაბონის აეროპორტის მგზავრების სასაზღვრო კონტროლს თითის ანაბეჭდისა და სახის ამომცნობი აპარატების მეშვეობით გადიან. ბიომეტრია მოძრაობაში. აი ასე ჰქვია ახალ ტექნოლოგიას, რომლის დანერგვაც სულ მალე ევროკავშირის ყველა ქვეყანაში იგეგმება. უფრო კონკრეტულად კი ტექნოლოგია, რომელიც მგზავრებს აეროპორტში სავალდებულო პროცედურების გავლას უმარტივებს, ასე მუშაობს. მგზავრის იდენტიფიკაცია პირველივე ეტაპზე ხდება. რეგისტრაციისას მგზავრი ბილეთსა და პასპორტს ასკანერებს. რის შემდეგაც ვიდეო თვალის საშუალებით ხდება მისი სახის ამოცნობა. ამ ყველაფერს მგზავრები სულ რამდენიმე წუთში ახერხებენ. ამის შემდეგ მგზავრს უკვე შეუძლია აეროპორტში დოკუმენტაციის წარმოდგენის გარეშე გადაადგილდეს. ყოველ შემდეგ ლოკაციაზე, სადაც მგზავრს აქამდე გაჩერება და დოკუმენტაციის წარდგენა უწევდა და ეს დიდ დროს მოითხოვდა, ახლა საკმარისია მხოლოდ კამერაში ჩაიხედოს, რითაც მათი იდენტიფიცირება ავტომატურად მოხდება. ეს კი მესაზღვროებს საშუალებას მისცემს უფრო მეტი დრო დაუთმონ განსაკუთრებული შემთხვევების მქონე მგზავრების შემოწმებას, რაც საზღვარზე უსაფრთხოების ხარისხს გაზრდის.
დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში ბექაპაციკაძესთან ერთად. დილა მშვიდობის. მსოფლიო როგორც ასეთი ტრადიციულად საინტერესო თემებს და ანალიზს გვიმზადებს. ალექსი პეტრიაშვილი საქმიანი დილის სტუდიაში და მას ეთერს სულ ცოტა ხანში დავუთმობთ, იქამდე კი იმ თემებიდან, რომელზეც ალექსი ისაუბრებს, ერთ-ერთზე მცირე შესავალს გავაკეთებ. მილიარდელი ბიზნესმენი მაიკლ ბლუმბერგი 2020 წლის ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებში ჩართვა სერიოზულად განიხილავს. კიდევ ერთხელ, რატომ კიდევ ერთხელ ამას გვემოთ მოგახსენებთ, 2 სიტყვა მაიკლ ბლუმბერგის საწყის და განმწორებაზე ძალიან მოკლედ. მაიკლ ბლუმბერგი დაიბადა ბოსტონში 1942 წლის 14 თებერვალს ჰარვარდის ბიზნეს ადმინისტრირების მაგისტრის ხარისხის მიღების შემდეგ პირველი სამსახური საბროკერო კომპანია სალომონ ბრაზერსში დაიწყო. 1991 წელს მან კომპანია Innovated Market Systems-ი დაარსა, მოგვიანებით კომპანიამ სახელი შეიცვალა და ბლუმბერგი ეწოდა. მაიკლ ბლუმბერგის კომპანიის პირველი კლიენტი ცნობილი საინვესტიციო ბანკი მერილ ლინჩი გახდა. რაც შეეხება მის პოლიტიკურ კარიერას, 2001 წელს მაიკლ ბლუმბერგი ნიუ-იორკის მერად აირჩიეს. ეს პოსტი მან უპირატესად 2 მიზეზის გამო დაიკავა. ის ფლობდა სოლიდურ ფინანსურ სახსრებს. ფართომასშტაბიანი სარეკლამო კამპანიის ჩასატარებლად მან პირადად ჩადო საარჩევნო კამპანიაში 41 მილიონი დოლარი და მეორე მნიშვნელოვანი იყო ის, რომ მას მხარი დაუჭირა ნიუ-იორკის წინამორბედმა მერმა რუდოლფ ჯულიანი. რაც შეეხება ბლუმბერგის საპრეზიდენტო ამბიციებს, ბიზნესმენი და პოლიტიკოსი არჩევნებში მონაწილეობის მიღებას 2016 წელს დამოუკიდებელი კანდიდატის რანგში გეგმავდა. ბოლო მომენტში მან გადაიფიქრა, რადგან თვლიდა, რომ ის ტრამპის კონკურენტების ხმას მიიღებდა. დღეს მაიკლ ბლუმბერგი 53 მილიარდ ამერიკულ დოლარს ფლობს. სულ ახლახანს კი ბლუმბერგმა ასეთი განაცხადი გააკეთა, ჩვენ უნდა დავასრულოთ საქმე და უზრუნველყოთ ტრამპის დამარცხება, მაგრამ მაიკლს უფრო აწუხებს ეჭვი, რომ მოქმედი კანდიდატები ამას ვერ შეძლებენ, თქვა ბლუმბერგის სპიკერმა. ბლუმბერგზე ვისაუბრებთ აუცილებლად, მთელი მსოფლიო როგორც ასეთი ჩვეულად იყრის საქმიანი დილის სტუდიაში თავს და დავიწყებთ არანაკლებ საინტერესო თემებით. ბუკა პეტრიაშვილია ჩვენთან ერთად. ბუკა, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, მოგესალმებით ანა, ბექა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ჩვენი მთავარი ყურადღება იქნება დღეს ვაშინგტონისკენ, ამერიკის შეერთებული შტატებისკენ გამახვილებული, ვინაიდან იქ ჩადის ჩვენი მეზობელი სახელმწიფოს თურქეთის პრეზიდენტი რეჯეპ ტაიპ ერდოღანი, რომლის ვიზიტსაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა რეალურად ამერიკასა და ამერიკის შეერთებულ შტატებსა და თურქეთს შორის ურთიერთობების გაუმჯობესების, გადატვირთვის, ხელახალი ესე ვთქვათ, სტრატეგიული თანამშრომლობის განვითარების, ვინაიდან მათ ურთიერთობაზე მნიშვნელოვან წილად იქნება დამოკიდებული ვითარება და ურთიერთდამოკიდებულება ჩრდილოატლანტიკურ ალიანსს შიგნით, ნატოს შიგნით, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, როგორ განვითარდება პროცესები ახლო აღმოსავლეთში, მათ ურთიერთობებზე ძალიან ბევრი რამ იქნება დამოკიდებული. ჩვენთვის განსაკუთრებით საყურადღებოა და ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან ჩვენი მეზობელი მეგობარი სახელმწიფოა თურქეთი, ვის დაუღალავად ხარს უჭერს საქართველოს ინტეგრირებას ნატოში და ასევე არის ჩვენი მთავარი ნომერ პირველი სავაჭრო პარტნიორი, ხოლო ამერიკის შეერთებული შტატები არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი და მოკავშირე, რომელთანაც ჩვენ კიდევ უფრო მეტად ვარ დაინტერესებული, რომ ზუსტადაც ამ ფორმატში ურთიერთობები გაღვივდეს და განვითარდეს. ორი ყველაზე მსხვილი თემა, რაც განიხილება, რა თქმა უნდა, ეს არის ისევ და ისევ, მიუხედავად იმისა, რომ უკვე შესყიდვაც განხორციელებულია დიდი ნაწილი, გარკვეული ნაწილი უკვე რუსული არცსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემის S400-ების უკვე თურქეთში უკვე ჩატანილიც არის და მისი დამონტაჟებაც ხდება. ეს მაინც იქნება ნომერ პირველი თემა ამერიკის შეერთებული შტატებისა და თურქეთის პრეზიდენტებს შორის, ვინაიდან მიაჩნიათ ამერიკის შეერთებულ შტატებში მის პრეზიდენტსაც და მის კანონმდებლებსაც, რომ იქ სადაც ჩრდილოატლანტიკური ალიანსია, იქ სადაც საერთო სტანდარტების სისტემებია, ჰაერსაწინააღმდეგო იქნება თუ სახმელეთო თუ საზღვაო, იქ არ აქვს არაფერი არ ესაქმება და ადგილი არ უნდა კონდეს რუსულ ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემებს. ამ დრომდე თურქეთის პრეზიდენტის პოზიცია იყო შეუვალი, ძალიან პრინციპული, მან არაერთხელ განაცხადა და განუცხადა კიდეც ამერიკელ კოლეგას დონალდ ტრამპს, რომ ეს შესყიდვა უკვე განხორციელებულია, თუმცა ამერიკელები მაინც არ კარგავენ იმედს, რომ ამ თემის გადაწყვეტით
როგორი ფორმა მოიძებნება ეს ძალიან რთული სათქმელია კომპენსირება მოხდება მესამე მხარეს მიყიდიან უბრალოდ ესე დარჩება აუმოქმედებელი და სხვა თემაში გაიქვითება ეს რთული სათქმელია მაგრამ ამერიკის შეერთებულ შტატებს თავის მხრივ მოლაპარაკების არსენალში აქვს F-35 ტიპის თვითმფრინავების პროგრამის აღდგენა, ანუ იცით რომ შეჩერებულია ეს პროგრამა, თურქი პილოტებიც კი გაიწვიეს ამერიკის შეერთებული შტატებიდან, რომლებიც გადიოდნენ ამ სვნის პროგრამას, თურქეთის მონაწილეობა F-35-ის ნაწილების დამზადებაში ასევე შეჩერებულია და ამერიკის შეერთებული შტატები ასევე თავაზობს თურქეთს, რომ პატრიოტის სისტემის, ამერიკული ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემის შესყიდვაზე იფიქროს თურქეთმა. თურქეთის პრეზიდენტს ჰქონდა პოზიცია, რომ ისეთ რეგიონში, როგორშიც არის თურქეთი განლაგებული, მას უნდა ჰქონდეს შესაძლებლობა, რომ ორივე ტიპის სისტემის შეიარაღებაზე ჰქონდეს წვდომა და შესაძლებლობა ჰქონდეს ამის შესყიდვის. მოკლედ, ძალიან საინტერესო იქნება ამ მიმართულებით მოლაპარაკებები, ისევე როგორც, რა თქმა უნდა, აუცილებლად განიხილება სირიაში არსებული ვითარება თურქეთის მიერ წარმოებული იქ სამხედრო ოპერაცია ძალიან ნიშანდობლივია რომ ამერიკელმა კონგრესმენებმა სახელმწიფო დეპარტამენტს მიმართეს რათა გაეცათ ვიზა ქურთული შეიარაღებული დაჯგუფების ერთ-ერთი ლიდერისთვის რომ ჩავიდეს ის ამერიკის შეერთებულ შტატებში ესაუბროს ამერიკის შეერთებული შტატების კანონმდებლებს და აღმასრულებელ ხელისუფლებასაც დონალდ ტრამპმა თავის ტრადიციულ ესე ვთქვათ სივრცეში ტვიტერზე ასევე გამოხატა მზაობა ქურთების ლიდერთან შეხვედრისა და მასთან საუბრისთვის, რამაც გამოიწვია მძაფრი რეაქცია თურქეთის ხელისუფლების მხრიდან და ეს აუცილებლად აიწევა ეს საკითხი დადგება ეს საკითხი თურქეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატების პრეზიდენტების შორის მოლაპარაკების დროს. შევახსენებ ჩვენს მაყურებელს ასევე რომ 2017 წელს ერდოგანის ვაშინგტონში ვიზიტი ყველა მხრივ ძალიან დაძაბული გამოდგა და განსაკუთრებულად იქ თავი გამოიჩინეს თურქეთის პრეზიდენტის დაცვის წევრებმა, რომლებმაც ხელჩართული ბრძოლა გამართეს დემონსტრანტებთან, რომლებიც იყვნენ იქ გასაპროტესტებლად ერდოგანის ვიზიტის თურქეთის საელჩოს წინ მასაჩუსეტს ავენიუზე და ეს იყვნენ ერთ-ერთი თურქი სულიერი ლიდერის პოლიტიკური მოღვაწესაც ასევე ფეთულა გულენის, რომელიც არის პოლიტიკურ ემიგრაციაში ამერიკის შეერთებულ შტატებში და მის გადაცემას დიდი ხანია ითხოვს თურქეთი, მისი მხარდამჭერები ისევე როგორც ქურთების მხარდამჭერები, მათ შორის მართლა გაიმართა ხელჩართული ბრძოლა, დაცვის ორი წევრი დაკავებულიც კი იყო ამერიკის შეერთებულ ვაშინგტონის პოლიციის, მეტროპოლიტენის პოლიციის მიერ და მათ იარაღიც ჩამოერთვათ, თუმცა გადაეცათ ბოლოს თვითმფრინავში ასვლის წინ სისხლის სამართლის საქმეები არის აღძრული ცალკეულ დაცვის წევრებზე. ორივე მხარეს აქვს ამასთან დაკავშირებით თავისი პოზიცია, თუმცა დღეს ვაშინგტონში არის ძალიან სერიოზული მზადება, ვინაიდან შესაძლოა ასეთი ტიპის დაძაბულობა კვლავაც იყოს, არავინ იცის ახლა ამ დელეგაციის შემადგენლობაში ეს დაცვის წევრები არიან თუ არა, თუმცა იმედია რომ ეს არ დაჩრდილავს ამ ვიზიტს ძალიან სერიოზული მნიშვნელობის. ერთი ნიშანდობლივი განცხადება გააკეთა ამ ანკარაში თურქეთის პრეზიდენტმა ვაშინგტონში გაფრენამდე, რომ ის აუცილებლად ყველა შემთხვევაში როგორც არ უნდა წარიმართოს მოლაპარაკებები ეს-400-თან დაკავშირებით, ტრამპთან შეხვედრის შემდეგ გაესაუბრება ტელეფონით რუსეთის პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინს. საინტერესო სამკუთხედია, ესე ვთქვათ, აქ ძალიან საინტერესო დარწმუნებული ვარ, რომ ქართველი დიპლომატები, ჩემი მეგობრები და კოლეგებიც ადევნებენ ამას ძალიან ყურადღებით თვალს და პოლიტიკოსებისთვისაც ასევე საინტერესო უნდა იყოს, იმიტომ რომ მსოფლიოში მიტის ძალიან სერიოზული ინტერესებისთვის ბრძოლა ძალიან სწრაფად და დინამიურად ვითარდება და შესაძლებელია იქ, სადაც გუშინ არ იყოს შესაძლებლობა რაღაცა კონკრეტულ თემებზე საუბრის, ეს შესაძლებლობა გაჩნდეს დღეს, გაჩნდეს ხვალ და იქ მით უმეტეს, სადაც
არის ჩვენი რეგიონის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ქვეყანა თურქეთი ჩართული და იქ სადაც არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატები. აქ არის შესაძლებლობა რომ მაგიდაზე დაიდოს ერთ-ერთ მაღალ თემას და შორის დაიდოს საქართველოს საკითხიც მით უმეტეს, როდესაც ასეთი ინტენსიური საუბარი აქვს თურქეთის და რუსეთის პრეზიდენტებს და თურქეთის და ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტები კიდევ ცდილობენ რომ მათი ურთიერთობების ახალ საფეხურს და ახალ ფურცელს ჩაუყარონ, ესე ვთქვათ, საფუძველი, ახალ ისტორიის ეტაპს. ამდენად ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ძალიან მნიშვნელოვანია რეგიონის სხვა ქვეყნებისთვისაც და ძალიან მნიშვნელოვანია ბუნებრივია ევროპის ქვეყნებისთვისაც, ვიდრე გაემგზავრებოდა ამერიკის შეერთებულ შტატებში თურქეთის პრეზიდენტი, მან ასევე სხვა განცხადებაც გააკეთა ორშაბათიდან დაიწყო ევროპის წევრი ქვეყნების, ევროპის ქვეყნების მოქალაქე ისლამური სახელმწიფოს მებრძოლების გაგზავნა უკან თავის ადგილსამყოფელ ქვეყნებში. თურქეთის შინაგან საქმეთა მინისტრმა განაცხადა, რომ მათ ყავთ დაკავებული 1200-ზე მეტი მებრძოლი სხვადასხვა ქვეყნის, მათ შორის დიდი რაოდენობა, მათი დიდი რაოდენობა არის ევროპის ქვეყნებიდან და უკვე ბოლო ოპერაციის განმავლობაშიც კი სადღაც დაახლოებით 300-მდე, უფრო ზუსტად კი 287 მებრძოლი არის დაკავებული, მათთან ერთად დაკავებულები არიან მათი ოჯახის წევრებიც, ქალები, ბავშვები და ეხლა უკვე ვიდრე დაიწყება საერთოდ დევნილების დაბრუნება, ესეც კიდევ ერთი სერიოზული საკითხი არის და იარაღი, ესე ვთქვათ, თურქეთის ევროპასთან ურთიერთობებში თურქეთმა დაიწყო უკან გაბრუნება, გაუშვეს უკვე პირველი, ესე ვთქვათ, მებრძოლები გერმანიის მიმართულებით, დანიის მიმართულებით, სხვა ევროპული სახელმწიფოების არიან ბრიტანელებიც, არიან ევროკავშირის წევრი ქვეყნების წარმომადგენლები და თურქეთის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ეს არის უკვე მათი მოქალაქეები, მათი თავსატკივარი, ეს ვერ იქნება რეალურად ესეთი თავისუფალი სივრცე და მოედანი სასტუმრო არ არის. თურქეთი პირდაპირ ამ სიტყვებით განაცხადა თურქეთის პრეზიდენტმა ISIS-ში ჩართული მებრძოლების, რომლებსაც აქვთ ევროპის ქვეყნების პასპორტები. ეს იყო გარკვეულწილად რეაქცია იმაზე, რომ ევროპარლამენტმა და ევროკავშირმა დაიწყო ისევ სანქციებზე საუბარი, ეს ეხება გაზის მოპოვებასაც და საერთოდ თურქეთთან მიმართებაში სანქციების განხორციელებას, ისევე როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში ძალიან მაღლა დგას დღის წესრიგში სანქციების შემოღება კონკრეტულ თურქ ჩინოსნებთან მიმართებაში. ეს არ არის მხოლოდ ის საკითხი, რომელზეც ზრუნავენ ამერიკელი კონგრესმენები, ეს არის ერთ-ერთი საკითხი დღეს ასევე ძალიან ცხელი დღეა, როგორც გითხარით ვაშინგტონში, ვინაიდან იწყება ღია მოსმენები, პირველი მოსმენები ღიად ჩატარდება და მათი მონაწილეები იქნებიან ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი ამერიკელი დიპლომატი უილიამ ტეილორი, რომელიც იყო უმაღლესი რანგის დიპლომატი უკრაინაში და ასევე ჯორჯ კენტი, რომელიც არის დღესაც ერთ-ერთი მაღალჩინოსანი სახელმწიფო დეპარტამენტის ის ჯორჯ კენტია, რომელმაც ცოტა ხნის წინ განაცხადა იმ პრობლემების შესახებ, რომელიც აქვს საქართველოს მართლმსაჯულებას, ასე რომ ამერიკელი კანონმდებლების გარდა ქართველი კანონმდებლები და პოლიტიკოსებიც ყურადღებით უნდა იყვნენ, ლაივი იქნება და უნდა მიადევნონ თვალყური, ვინაიდან დარწმუნებული ვარ რაღაც გარკვეული ტიპის განცხადებები უკრაინასა და საქართველოსთან კონტექსტში ისევ გაკეთება და განმეორდება კვლავ. ეს ყველაფერი კი განიხილება ჭრილში, რომელსაც ქვია ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნები. საპრეზიდენტო არჩევნებში, როგორც შესავალ ნაწილში ბექამ განაცხადა, ერთვება მატერიალური თვალსაზრისით, ყოველ შემთხვევაში ფინანსური თვალსაზრისით ერთ-ერთი ყველაზე დიდი მძიმე წონასწანი, ყველაზე მდიდარი პოლიტიკოსია, არის ამერიკაში არის მე-9 ადგილზე, მსოფლიოში არის მე-14 ადგილზე. საინტერესო არის მისი, ესე ვთქვათ, პოლიტიკური წარსული, რომელზეც შენ ისაუბრე, დღეს ჩვენ ხშირად გვესმის 2012 წლამდე სად იყავი, რა შევფოდი, რა საკეთებდი, არა ორდინალური პასუხებიც გაგვიგონია.
მაიკლ ბლუმბერგი ისეთები გაგვიგონია რომ ამერიკაში ჯერ არ გაუგონიათ, მაგრამ მაიკლ რუბენს ბლუმბერგი მინდა შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, რომ ის იყო რაღაც პერიოდამდე იყო რესპუბლიკელი, შემდეგ რაღაცა პერიოდის შემდეგ იყო დამოუკიდებელი, 2018-ში გახდა ისევ შეუერთა დემოკრატებს და ეხლა ისევ დემოკრატების ბანაკიდან ბევრი იფიქრა, სხვათა შორის ჯერ კიდევ მარტში 2018 წლის მაიკლ ბლუმბერგი ამბობდა, რომ ის არ აპირებს საარჩევნო კამპანიაში ჩართვას, თუმცა როგორც შენ აბსოლუტურად სწორად აღნიშნებ, თავარი წუხილი და თავარი თავსატეხი დემოკრატების ხარისხი და მაიკლ ბლუმბერგიც ამას ამბობს, ზუსტად რომ შეიძლება არასაკმარისი აღმოჩნდეს იმ კანდიდატების ძალისხმევა, რომელიც უკვე არის ამ კამპანიაში ჩართული ტრამპის დასამარცხებლად. ამიტომაც ის ერთვება. ეს არ ნიშნავს იმას, რომ მისი 53 მილიარდი დოლარის ქონება არ ნიშნავს იმას, რომ ყველა გაშლილი ხელით ესალმება სკეპტიკური დამოკიდებულება კიდევ 1 მილიარდერის პოლიტიკაში ჩართვასთან დაკავშირებით და ეს ყველაფერი დემოკრატების მხარეს არის, რესპუბლიკელებს რომ ამ შემთხვევაში თავი დავანებოთ, რა თქმა უნდა არის ის, რომ თვითონ დემოკრატებში არიან სოციალისტებად მონათლული დონალდ ტრამპის მიერ ბერნი სანდერსი, ელიზაბეთ უორენი, რომელსაც ნამდვილად არანაირად არ აწყობს და ვერანაირად ვერ ჯდება ამ ესე ვთქვათ სურათში, საერთო სურათში, დემოკრატიულ სურათში ეს ორი მხარე, ისინი მზად არიან და ღიადაც განაცხადეს, რომ ცეცხლს გაუხსნიან აუცილებლად და ძალიან არ მოწონთ მისი შეხედულებები კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით, ისევე როგორც არ მოწონს მაიკლ ბლუმბერგს, არც ის დააკლებს ნამდვილად არც ელიზაბეთ უორენის გეგმას ჯანდაცვასთან, საყოველთაო ჯანდაცვასთან დაკავშირებით და არც მის ფანტასმაგორიულ გეგმას, ასევე სტუდენტებისთვის დაფინანსების დავალიანების, სწავლების დავალიანების ჩამოწერასთან დაკავშირებით. აქ მინდა ერთი დეტალი აღნიშნოს, სხვათა შორის, რომ ბლუმბერგი მიეკუთვნება იმ კლუბს, ესე ვთქვათ, მაღალშემოსავლიანი ადამიანების, მილიარდერები მათ შორის ძალიან ბევრი არიან, რომელიც დააფუძნეს ბილ გეიტსმა და უორენ ბაფეტმა, რომლებმაც აიღეს ვალდებულება, არა ლეგალური, მაგრამ აიღეს ვალდებულება თავისი ქონების დაახლოებით ნახევარი შესწირონ და გასცენ, რათა სხვებმაც ისარგებლონ. 8 მილიარდი აქვს უკვე დახარჯული, მაინც ქონდა რაღაცა ჩანაფიქში რა, ესე იგი დიდი ხანი ხარჯა და ეხლა გამოანათა. თუმცა სამი თერმი იყო, სამი ვადით იყო ნიუ-იორკის მერი შეიცვალა მაგის გამო, ხო? ხო და მაგის გამო, ხო, შეიცვალა. კონგრესმა დაუჭირა მხარი. კონგრესმა დაუჭირა მაგისი ძალისხმევით, მისი უშუალო ძალისხმევით დაუჭირა ამ ვადების, მას რა ქვია, გახანგრძლივებას და 1.8 მილიარდი დოლარი აქვს შეწირული ჯონს ჰოპკინსის უნივერსიტეტისთვის მხოლოდ გასულ წელს 2018 წელს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია. დღეს კვლევებში არ აქვს, რა თქმა უნდა, მას წამყვანი პოზიციები, თუმცა აი ზუსტად ამ ფაქტ გარემოებებს ასახელებენ. ბევრს არ ეგონა, რომ 2001 წელს ბლუმბერგი გახდებოდა ნიუ-იორკის მერი, ბევრს არ ეგონა, რომ გახდებოდა მეორე ვადით, შემდეგ მესამე ვადით, ასე რომ მისგან ყველაფერი შესაძლებელია და ეს არ არის მხოლოდ მისი რესურსების დამსახურება. ნახოთ როგორ განვითარდება ამ ბოლოში, რა თქმა უნდა, ჯო ბაიდენი ჯერჯერობით ყველა მაჩვენებლებით, რა თქმა უნდა, უფრო წინ არის. ერთი მაჩვენებლის გარდა ეს არის ფანდრაიზინგი, რომელშიც მას უსწრებს ახალგაზრდა, ყველაზე ახალგაზრდა, იმიტომ რომ ყველა დანარჩენი მაიკლ ბლუმბერგის ჩათვლით, ყველა დანარჩენი კანდიდატი, წამყვანი კანდიდატი 70-ს არის გადაცილებული. ბლუმბერგიც 77 წელი მოიყარა. ბლუმბერგმაც ხოლო არის ესეთი პუტი ჟეიჟი თუ სწორედ გამოვთქვამ მის გვარს, რომელიც არის გაცილებით უფრო ახალგაზრდა, ორჯერ უფრო ახალგაზრდას დაახლოებით, არის ერთ-ერთი
პატარა ქალაქის მერი, არის ღიად დეკლარირებული გეი, არის ომის ვეტერანი, მას ძალიან დიდი მხარდაჭერა აქვს სხვათა შორის Wall Street-დან, ძალიან დიდი მხარდაჭერა აქვს ესეთი თანამედროვე ტექნოლოგიების კომპანიებიდან, რომლებიც პირდაპირ ახორციელებენ დონაციებს, იმიტომ რომ ხედავენ, რომ ეს არის გარკვეულწილად ამ ქვეყნის საეტაპო მომავალი რეალურად, რასაც ქვია მისი კანდიდატურა. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ მას რეალურად ექნება დიდი შანსები, თუნდაც იგივე ბლუმბერგი ან რა თქმა უნდა იგივე ჯო ბაიდენი დაამარცხოს. ჯო ბაიდენმა თავადაც განაცხადა, რომ ჯერჯერობით ის შვენივრად უძღვება საქმეს, მისი რიცხვები და მაჩვენებლები ტრამპთან მიმართებაშიც და ბლუმბერგთან მიმართებაშიც არის უკეთესი. მას აქვს უპირატესობა ორივესთან მიმართებაში და ამიტომ არაფერი აქვს მას ამ მიმართულებით სანერვიულო. თუმცა ერთმნიშვნელოვნად უნდა ითქვას, რომ კიდევ უფრო მეტ სპეციებს, კიდევ უფრო მეტ სუნელებს შეძენს ესეთ რა ქვია ამ კამპანიას. და იქვე მინდა აღვნიშნო, რომ არც თუ ისე შორს ამერიკის შეერთებული შტატებიდან ბოლივიაში მოხდა ძალიან სერიოზული ძვრები, ძალიან სერიოზული ცვლილება, ავტოკრატი ევო მორალესი წავიდა უკვე ქვეყნიდან, მიიღო მექსიკაში თავშესაფარი, ეხლა არჩეულია უკვე დროებითი პრეზიდენტი, ქვეყნის მმართველი ლიდერი, რომელიც აუცილებლად უახლოეს პერიოდში გამოაცხადებს არჩევნებს, ამ არჩევნებამდე იყო საერთაშორისო რეაქციები, როგორც ვაშინგტონიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან და არ არის რთული გამოსაცნობი, ვინ მიიტანა ყველაზე ახლოს გულთან, რა თქმა უნდა, სოციალისტი მორალესის გაძევება ქვეყნიდან, ეს იყო რუსეთის პრეზიდენტი, ეს იყო კუბის ხელმძღვანელობა და ეს იყო, რა თქმა უნდა, ვენესუელის მადურო, რომელსაც ყველაზე მეტად ანერვიულებთ, ყველაზე მეტად აიგივებენ საკუთარ თავს, ალბათ ბუნებრივია ევო მორალესთან, მის ბედთან, უბრალოდ მეოთხე თერმით, მეოთხე ვადით, როდესაც გადაწყვიტა, დაიღალა რეალურად ბოლივიელი ხალხი ევო მორალესის ყურებით და ეხლა კითხვის ნიშნის ქვეშ ჰაერში გამოეკიდა როგორც გაზპრომის, ისე როსატომის მრავალ ასეულ მილიონი დოლარიანი კონტრაქტები, შეთანხმებები ბირთვული ცენტრის შეინებლობაზე და ბუნებრივი აირის დამუშავებაზე და რაც თავარია ერთი მნიშვნელოვანი გარემოება სამხედროებმა მიიღეს, ითამაშეს გადამწყვეტი როლი, მათ არ მიიღეს მონაწილეობა ხალხის წინააღმდეგ, ესე ვთქვათ, წინააღმდეგობის ჩახშობაში, გაითვალისწინეს გასული წლების ადრეული 2000-იანების გამოცდილება, როდესაც ამ შეტაკებებს მაშინ 60-ზე მეტი პროტესტანტის დაღუპვა მოყვა, სამხედროებმა დაიჭირეს ხალხის მხარე, როგორც ხდება ხოლმე ხშირად ასეთ ვითარებებში, დაიჭირეს ხალხის მხარედან შედეგად ევო მორალესი, ეს იყო ის განსაზღვრელი ფაქტორი, თუმცა ვენესუელაში ზურგს უმაგრებს მას მადუროს რუსები და კუბელები, სპეცსამსახურები, რუსეთს ასევე აქვს რუსეთის პრეზიდენტს მრავალფეროვანი საცეცები, როგორც ეს არის ვაგნერის კამპანიის მეშვეობით, როგორც ეს არის როსგვარდია, როგორც ეს არის კადიროვის ხალხი, თავი რო დავანებო თვითონ სპეცდანიშნულების რაზმს და შეარაღებულ ძალებს, მაგრამ 2024-ისთვის დღეს უკვე აჩვენებს რუსი ხალხი, რომ დაღლილია რუსეთის პრეზიდენტისგან და ეხლა თუ დაარღვევს კონსტიტუციას, შეიძლება იქაც ჯარმა მორალესის წალი გადასხმოდეთ, მორალესის წალი გადასხმოდეთ უხვად და პეშით შენს მეზობლებს ჩრდილოეთში. მიმოხილვისათვის ეს იყო ბუკა პეტრიაშვილი, BMT საერთაშორისო მიმოხილველი, შემდეგ 4 შაბათამდე წაიკითხეთ Forbes-ის ბლოგები და რა თქმა უნდა, ახალი ნომრის ძალიან საინტერესო მიმოხილვა. ჩვენ კი რეკლამა გვაუდება წინ და დაგებრუნდებით ძალიან მალე. თბილისის მერია 2020 წელს ვაჟა-ფშაველას გამზირის რეაბილიტაცია მოდერნიზებას გეგმავს. თბილისის მერის მოადგილის განცხადებით, ტექნიკური დავალების მომზადება ტრანსპორტის ნაკადების მოდელის გაკეთებაზე უკვე დაწყებულია. სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტოს დირექტორის ინფორმაციით, საავადმყოფოების კომპლექსური მონიტორინგის 4 თვის განმავლობაში შემოწმებული 500-ზე მეტი საავადმყოფოდან 100-ზე მეტი დაჯარიმდა.
ავიაკომპანია Georgian Airways-ი რამდენიმე მიმართულებით ფრენებს დროებით აუქმებს ან სიხშირეებს ამცირებს, მათ შორის არის ფრენები ბარსელონას, ბოლონიის, ბრიუსელის, ლონდონის და პრაღის მიმართულებით. ავტოსადგომების მუშაობის წესების დარღვევაზე ადმინისტრაციული სანქციები გავრცელდება ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ახალი სახე ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში, ეგ ცვლილებებით შემოვიდა, რომელიც ფინანსთა სამინისტრომ მოამზადა. კომპანია Aquafarm Village ხაშმი გაფართოებას გეგმავს, კომპანია მომავალი წლიდან შავი ზუთხის მოპოვებას აპირებს, ამ დროისათვის კი ხაშმში წარმოებული თევზი DST-სა და ევროკავშირის ქვეყნებში გადის. Coca-Cola Bottlers Georgian ბაზარზე ახალ შეფუთვაში ჩამოსხმული პროდუქტი გამოიტანა, ახალი შუშის 330 მილილიტრიანი პრემიუმ ბოთლში ჩამოსხმული Coca-Cola უკვე გაყიდვაშია, კომპანიაში ამბობენ, რომ შეფუთვა Coca-Cola-ს იდეალური სერვისების კონცეფციის განუყოფელი ნაწილია. TBC დაზღვევა მომხმარებელს ახალ პროდუქტს მასპინძლის დაზღვევას თავაზობს, ახალი პროდუქტი რისკებისგან გაქირაებულ საცხოვრებელ ფართს აზღვევს. ელექტრონიქსმა თავის მაღაზიათა ქსელში ინოვაციური პროექტი Trade-in დაიწყო, რომელიც ადამიანებს მისცემს საშუალებას ძველი ტექნიკა ახლით ჩაანაცვლონ. სამედიცინო ასოციაციების გაერთიანებამ საკუთარ ვებგვერდზე წამლის საძიებელი შექმნა, რომლითაც ყველა დაინტერესებულ პირ შეიძლება ბაზარზე არსებულ ბრენდებს შორის ყველაზე იაფი მედიკამენტები მოწოდოს. სოციალური საწარმო პოტერია ეს არის თიხის და კერამიკის ხელნაკეთი ნივთების სახელოსნო, რომელიც ასაქმებს კანონთან კონფლიქტში მყოფ ქალებს კერამიკის წარმოებაში, რაც ორმაგად მნიშვნელოვანია, ვინაიდან მიზნობრივი ჯგუფის პროფესიულ გადამზადებად ასაქმებასთან ერთად მოიცავს ასევე ერთგვარ არტ-თერაპიას, რომელიც მათ რეინტეგრაციას უწყობს ხელს. პოტერია დაარსდა 2018 წელს. ჩვენი მისია არის ქალების გაძლიერება, განსაკუთრებით კანონთან კონფლიქტში მყოფი ქალების, რათა მათი პრობლემები გაცილებით რთულია და მათი რეინტეგრაცია საზოგადოებაში გაცილებით რთულად ხდება. აქედან გამომდინარე, ჩვენთან დასაქმებული არის 5 ადამიანი. პოტერიაში იწარმოება სხვადასხვა სახის კერამიკის და თიხის პროდუქცია. მათ შორის ჩვენთან არის სასწავლო კურსები, რადგანაც თიხაზე მუშაობა ეს არის რაღაცა ჯადოსნური სამყარო. იმიტომ შეგიძლია რომ ჩვენ პირდაპირ მიწასთან ასე ვთქვათ დაიწყო ურთიერთობა. ჩვენი კერამიკოსი ძახის ხოლმე რომ ეს ისეთი სამყაროა, სადაც შეგიძლია ისაუბრო თიხას, ისაუცებად გაგიგებს და ასე შემდეგ. და ეს ის სამყარო, სადაც ჩვენი დასაქმებული ადამიანები პირდაპირ მოდიან, ეთიშებიან მთელ გარე სამყაროს ყველანაირ პრობლემას და იწყებენ აქ მუშაობას. და დღის მანძილზე შეუძლიათ 20-30 პროდუქტია წარმოონ, ზოგი კი ამოიყვანო, ზოგი წითელი თიხით დაამზადო, ზოგი თეთრი თიხით დაამზადო და ასე შემდეგ. პოტერია არის ადგილი, სადაც ჩვენ შეგიძლია იყო დამოუკიდებელი, შეგიძლია იყო თავისუფალი, შეგიძლია იყო მარტო, ან იყო ოჯახის წევრი, შეგიძლია იყო მეგობარი, ან უბრალოდ ვინც ხარ. პოტერია არის ჩვენთვის ყველასთვის ჯადოსნური სამყარო. შესაძლებელია თუ არა ხუთსულიანმა ოჯახმა ერთი თვის განმავლობაში 378 ლარად და 50 თეთრად იცხოვროს. ოფიციალური მეთოდოლოგიის მიხედვით ეს შესაძლებელია და მას საარსებო მინიმუმის სტატისტიკაში საქსტატი ყოველთვიურად ითვლის და ვიზიარებს. საქსტატი ამ მაჩვენებელს მთავრობის მიერ ჯერ კიდევ 2003 წელს დამტკიცებული მეთოდოლოგიით ითვლის. ეს მეთოდოლოგია კი დღეს ფაქტობრივად არ ახსახავს იმ მაჩვენებელს, რასაც საარსებო მინიმუმი შეიძლება ერქვას. ის რაც დღეს ოფიციალურია, სულ მალე შესაძლოა შეიცვალოს, ახალი მეთოდოლოგია, რომლითაც საქსტატის არსებო მინიმუმს დაითვლის, მთავრობამ უნდა შეაჯეროს, მაგრამ არც აქ არის ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა, ახალი მეთოდოლოგიის შექმნას კი ის გარემოება აფერხებს, რომ საარსებო მინიმუმის დათვლის საერთაშორისო მეთოდოლოგია არ არსებობს და მაჩვენებელს დღეს მხოლოდ პოსტსაბჭოთა ქვეყნები ითვლიან. ამავე დროს მოდი განვმარტოთ რა არის საარსებო მინიმუმი. საქართველოში საარსებო მინიმუმს 1997 წლიდან ითვლიან, სწორედ ამ წელს მიიღო პარლამენტმა კანონი, რომელიც დღეს მოქმედებს და ამ კანონის მიხედვით საარსებო მინიმუმი წარმოადგენს სოციალურ ორიენტირს, რომელიც გამოიყენება ხელფასების, პენსიების, სტიპენდიების, შემწეობებისა და სხვა სოციალური გასაცემლების მინიმალური ოდენობის განსასაზღვრად. შესაბამისად, მის ოდენობას ქვეყანაში მნიშვნელოვანი პოლიტიკური და სოციალური დატვირთვა უნდა ჰქონდეს. საარსებო მინიმუმის გამოანგარიშება სპეციალური სასურსათო
ხალთის მეშვეობით ხდება, რომელიც ჯანდაცვის მინისტრის ბრძანებით 2003 წლის 8 მაისს განისაზღვრა. მეტიც, საარსებო მინიმუმი მხოლოდ და მხოლოდ სურსათის ღირებულების გამომხატველი მაჩვენებელია. საარსებო მინიმუმში არ შედის კომუნალური ხარჯები, მათ შორის არ შედის ტრანსპორტის ღირებულება და სხვა მრავალი ხარჯი, რომელთა გაღებაც ყველა ადამიანს უწევს. დღეს არსებული სისტემა მხოლოდ და მხოლოდ საკვების ღირებულებას ეფუძნება. გოგიტა თოდრადეს აქაც აღმასრულებელი დირექტორია ჩვენი სტუმარი, რომელთანაც მათ შორის ამ თემაზე და იმ თემებზე ვისაუბრებთ, რომელიც დაგეგმილია უკვე ცვლილებების სახით. ბატონო გოგიტა, დილამშვიდობის, მოგესალმებით. აერთხელ გაიკეთებიათ თქვენც მათ შორის განმარტება საარსებო მინიმუმთან დაკავშირებით, რაიმე სიახლეები თუ არის მის ცვლილებაზე ან უკვე მოხსნაზე. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემეყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. მინდა აღვნიშნო და არაერთხელ აღვნიშნო ბოლო პერიოდში სხვადასხვა ტელევიზიით, რომ რაიმე კონკრეტული ქმედებები და ნაბიჯები ამ მიმართულებით ჯერ ნამდვილად არ გვაქვს დაგეგმილი, თუმცა როგორც უკვე აღნიშნეთ, ეს მეთოდოლოგია 2003 წლიდან მოქმედებს და მისი ცვლილების თუ გადახედვის კომპეტენციას მხოლოდ საქსტატის კომპეტენციას არ წარმოადგენს და ის მეთოდოლოგია, რომელიც დამტკიცებულია, შესაძლოა შეიცვალოს მთავრობის დადგენილებით, რომელშიც უნდა მონაწილეობდეს საქსტატი, ჯანდაცვის სამინისტრო, ეკონომიკის სამინისტრო და ფინანსთა სამინისტრო. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ რაიმე კონკრეტული ნაბიჯები ამ მიმართულებით ჯერ არ არის დაგეგმილი და თუ რაიმე იქნება აუცილებლად შევამტყობინებთ საზოგადოებას. ამ თემით იმიტომ დავიწყოთ, რომ ვიცით, რომ საქსტატი გეგმავს, რომ რამდენიმე მიმართულებით გადაიხედოს დათვლის მეთოდოლოგია, მათ შორის ახალ ეროვნულ დათვლის სისტემაზე ნაკადებს. იყო თუ არა თქვენი მხრიდან მცდელობა, რომ მთავრობისათვის, თქვათ, ეს თემა მიგეწოდებინათ, რომ იქნება ეს გადაიხედოს, იმიტომ რომ პარალელურ რეჟიმში მაგალითად იგივე, როცა მინიმალურ ხელფასთან დაკავშირებით პარლამენტში მიდის მუშაობა და ასე შემდეგ, დღეს რეალურად საარსებო მინიმუმი არაფერზე არ არის მიბმული. მას ვითვლით მეთოდოლოგიით, რომელიც მოძველებული არის, შეიძლება ვთქვათ. იყო თუ არა რაიმე ფორმის კომუნიკაცია, გასაგებია, რომ ჯერ ქმედითი ნაბიჯები არ არის. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ კონკრეტული ქმედებები და ინიცირება ამ მიმართულებით ჩვენი მხრიდან ჯერ არ ყოფილა. ჩვენ გვაქვს გარკვეული პრიორიტეტები და იმ პრიორიტეტების რიგში ჯერჯერობით დგას ეროვნულ ანგარიშთა ახალ სისტემაზე გადასვლა. გარდა ამისა, ჩვენ მომდევნო წელს გეგმავთ დასაქმებისა და უმუშევრობის მეთოდოლოგიის ცვლილებას ახალი სტანდარტების შესაბამისად და გარდა ამისა, მომდევნო წლიდან ჩვენი გეგმის ნაწილს წარმოადგენს ალტერნატიული მაჩვენებლის, საშუალო ხელფასის ალტერნატიული მაჩვენებლის მედიანური ხელფასის გაანგარიშების მცდელობა და საზოგადოებისთვის უფრო მეტი მაჩვენებელთა წრის მიწოდება. ისე ამ ბოლო ნაწილში თქვენ ყველა მონაცემი გაქვთ რეალურად, რომ ეს სტატისტიკა გააკეთოთ დღეს ხომ ყველა მონაცემი? ნამდვილად არ გვაქვს ყველა მონაცემები. ერთადერთი მიზეზი იმისა, თუ რატო არ იანგარიშებოდა მედიანური ხელფასი, იყო მონაცემების არარსებობა. ჩვენი კვლევები გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ვიანგარიშოთ მხოლოდ საშუალო ხელფასი იმ მეთოდოლოგიით, რა თქმა უნდა, რა მეთოდოლოგიითაც ვანგარიშობთ, ეს არის საშუალო შეწყვეტილი არითმეტიკული. რაც შეეხება მედიანური ხელფასის გაანგარიშებას, ამ ეტაპზე მიმდინარეობს ადმინისტრაციული მონაცემთა წყაროების შეფასება, რამდენად შესაძლებელია მათ მის საფუძველზე მედიანური ხელფასის გაანგარიშება. ამას შეიძლება გარკვეული ტიპის ჩვენ გეგმავთ ამ მიმართულებით მედიანური ხელფასის გაანგარიშებას, ჩვენ გეგმავთ ამ ეტაპზე ადმინისტრაციულ მონაცემთა წყაროებზე დაყრდნობით. ეს გახლავთ ძირითადად შემოსავლების სამსახურიდან მიღებული ინფორმაცია. დიახ, ახლა ცვლილებები, რომელიც ახლა უკვე, ასე ვთქვათ, მოხდა, მთლიანში და პროდუქტის დაცვის ახალ მეთოდოლოგიაზე გადახვედით, რაც გამოიწვევს რეალურად ალბათ უფრო მთლიანში და პროდუქტის ზრდას. თქვენ განაცხადეთ, რომ ჩვენთან საუბარში, რომ ზოგიერთ ქვეყანაში, მაგალითად, 0.3, 0.1, ზოგიერთ ქვეყანაში 18%-აც კი გაიზარდა მთლიანში და პროდუქტის მოცულობა. რა მეთოდოლოგიაზეა საუბარი და რით განსხვავდება ის ძველი მეთოდოლოგიისგან? ესე იგი, მოგახსენებთ, რომ აღნიშნული მეთოდოლოგიით დათვლილი მთლიანი შიდა პროდუქტი უკვე მიმდინარე წლის 15 ნოემბრიდან იქნება ხელმისაწვდომი ჩვენს ვებგვერდზე, რაც იმას ნიშნავს, რომ 15 ნოემბრიდან გადავდივართ უკვე აღნიშნულ სტანდარტზე, თუმცა ამ მიმართულებით ჩვენ
მუშაობთ რამდენიმე წელია და ეს სამუშაოები აქტიურ ფაზაში შევიდა 2017 წლიდან. სხვადასხვა უცხოელ პარტნიორებთან მუშაობდით ამ თვალსაზრისით ეს დავიწყეთ შვედეთის სტატისტიკის ექსპერტებთან ერთად. დღეს მიმდინარეობს საერთაშორისო სავალუტო ფონდის და დანიის სტატისტიკის სამსახურის აქტიური ჩართულობით. ძირითადი განმასხვავებელი ნიშანი, რაც ახალ და არსებულ მეთოდოლოგიას განასხვავებს ერთმანეთიდან გახლავთ ის, რომ ფინანსური შუამავლობის არაპირდაპირ შეფასებაში განხორციელებულია გარკვეული ცვლილებები, გარდა ამისა კვლევებსა და დამუშავებული ხარჯების კაპიტალიზაცია მოხდა, ანუ თუ ეს მთლიანად შუალედურ მოხმარებაში აღირიცხებოდა და პირიქით აკლდებოდა მთლიან შიდა პროდუქტს, ეხლა ხდება მისი გადაკლასიფიცირება ძირითად კაპიტალში განხორციელებულ ინვესტიციებად, რაც პირიქით ზრდის მთლიან შიდა პროდუქტს, გარდა ამისა გარკვეული არსებითი ცვლილებებია ამ მიმართულებით საკუთარი ქონების პირობითი რენტის შეფასებაში. მეორე მიმართულება გახლავთ, რაშიც ძირითადი ცვლილებები იქნება წყაროს არსებითი გაუმჯობესება და ეს ითვალისწინებს დაუგირებადი ეკონომიკის მასშტაბების შემცირებას სხვადასხვა სფეროში. ამ მიმართულებით ჩვენ უკვე სხვადასხვა სექტორში, მაგალითად სოფლის მეურნეობაში, მშენებლობაში, სასტუმროების და რესტორნების სექტორში ჩავატარეთ სპეციალური კვლევები და აღნიშნული კვლევის შედეგები აუცილებლად გათვალისწინებული იქნება ახალი მეთოდოლოგიით დათვლილ მთლიან შიდა პროდუქტში და ეროვნულ ანგარიშში. რადგანაც 2 დღე არის დარჩენილი, მაინც კითხავთ წინასწარ იქნებდა გვიგოსხო დაახლოებით რამდენი პროცენტიან სხვაობას ფიქრობთ, რომ შეიძლება გვაძლევდეს ძველი და ახალი მეთოდოლოგიით ეს მონაცემები საქართველოს რეალობაში? დაახლოებით ვერა, მაგრამ ზუსტად გეტყვით 15 ნოემბერს 11 საათს. 15 ნოემბერს. წინა, ასე ვთქვათ, გადაიხედება თუ არა წინა შესაძლებელი რო იყოს წინა წლებთან მიმართებით. რა თქმა უნდა, ახალი მეთოდოლოგიის დანერგვა გულისხმობს წინა ისტორიული მწკრივის გადაანგარიშებას ჰარმონიზების თვალსაზრისით და ჩვენ დაგეგვილი გვაქვს 2010 წლამდე ისტორიული მწკრივის ცვლილება ამ ახალი სტანდარტის შესაბამისად. რეპერკონდეს. თქვენ ახსენეთ და ამაზე ბევრჯერაც გვისაუბრია, რომ იქნება მათ შორის უმუშევრობის სტატისტიკასთან დაკავშირებით მონაცემების ახლებური, თქვათ, ანალიზი. რა დამატებითი რესურსები გჭირდებათ თქვენ იმისათვის, რომ ყველა ამ განახლების პარალელურად საქსტატმა დამატებითი მონაცემები დაამუშავოს? რისი ნაკლებობა აქვს დღეს, თუნდაც აი ამ კონკრეტულ ცვლილებასთან დაკავშირებით, რომელიც 2020 წლის ბოლოდან უნდა ამოქმედდეს? ეს უკავშირდება გარკვეულ ფინანსურ რესურსებს. ამ მიმართულებით ჩვენ უკვე გვაქვს მხარდაჭერა მთავრობიდან. რაც შეეხება ტექნიკურ დახმარებას ექსპერტთა მხრიდან, ამ მიმართულებითაც ევროკავშირის პროგრამა Twinning-ის პროექტის ფარგლებში ჩვენ უკვე აქტიურად თანამშრომლობთ დანიელ ექსპერტებთან, ასევე მხარს გვიჭერს ტექნიკური დახმარების თვალსაზრისით შრომის საერთაშორისო ორგანიზაცია. ანუ შექმნილია ყველა წინაპირობა, რომ მომდევნო წლის 1 იანვრიდან ჩვენ დავიწყოთ პარალელური კვლევა ახალი კითხვარით და ახალი მეთოდოლოგიით, რაც მოგცემს შესაძლებლობას მომდევნო წლის ბოლოსთვის საზოგადოებას შევთავაზოთ ახალი მეთოდოლოგიით გაანგარიშებული დასაქმებები. რომელიც ძირეულად შეცვლის რა თქმა უნდა, ეს ძირეულად შეცვლის, რადგანაც მოგეხსენებათ ძირითადი ცვლილება, რაც მდგომარეობს უმუშევრობის და დასაქმების სტატისტიკაში გახლავთ ის, რომ თვითდასაქმებულები, რომლებიც არ არიან ბაზარზე ორიენტირებული, ანუ უმთავრესად არ ყიდიან თავიანთ წარმოებულ პროდუქციას, ისინი აღარ ითვლებიან თვითდასაქმებულებად და შესაბამისად გამოირიცხებიან დასაქმებულთა კატეგორიით. გადავა მუშევრებში. ავტომატურად არ გადავა, შესაძლოა გარკვეული ნაწილი გადავიდეს კატეგორიაში მოსახლეობა სამუშაო ძალის გარეთ, ანუ არასამუშაო ძალაში. თქვენ რამდენიმე დღესთან შეერთებულ შტატებში გქონდათ ვიზიტი, ახალ პარტნიორებს უნდა ველოდოთ საქსტატის, რას უკავშირდებოდა თქვენი შეხვედრებით ეს ოფიციალური ვიზიტი, ამაზეც რომ გკითხავთ? ჩემი ვიზიტი შეერთებულ შტატებში დაკავშირებული იყო გენდერულ სტატისტიკასთან, მოგეხსენება ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ გაეროს ქალთა ორგანიზაციასთან და ეს გახლდათ ერთ-ერთი შეხვედრა, რომელიც გენდერული სტატისტიკის მიმართულებით ჩვენ სამომავლო თანამშრომლობას
სიახლეებს უნდა ველოდოთ თუ ეს არის როგორც სამუშაო რეჟიმი და პროცესი. სამუშაო ექსპერტთა ჯგუფის შეხვედრა იყო, თუმცა ამ მიმართულებით ჩვენ კიდევ ბევრი სამომავლო გეგმა გვაქვს, რაც უკავშირდება გენდერული სტატისტიკის განვითარებას. გარდა ამისა, ეს დაკავშირებული იყო იმასთან, რომ ჩვენ მომდენო წლიდან გეგმავთ ისეთი კვლევის ჩატარებას, როგორიცაა დროის გამოყენების გამოკვლევა, რომელიც საქართველოში არ ჩატარებულა და ეს იქნება ძალიან ღირებული პროდუქტი, გრადი განვითარების მიზნების საბაზისო ინდიკატორების გაანგარიშების თვალსაზრისით. ანუ ეს ეხება იმ საკითხს, თუ როგორ ხდება დროის მენეჯმენტი მოსახლეობის მიერ, ну სხვადასხვა ჭრილში. სქესობრივ ჭრილში, ქალაქის და სოფლის ჭრილში და ასე შემდეგ. ну პროდუქტიულობაც უფრო კარგად და ეს მოგცემს შესაძლებლობას შევაფასოთ ჩვენს მიერ გამოყენებული და დაგეგმილი დრო. წარმატებას გისურვებთ, ბევრი სიახლეები გაქვთ გეგმაში და ძალიან საინტერესო არის ყოველთვის ანალიზი, რომელსაც აქცენტი გვთავაზობს იმ რიცხვებზე დაფუძნებით, რომელსაც თქვენ ანალიზებთ. მადლობა გოგიტა თოდრაძე, აქცენტის აღმასრულებელ დირექტორს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. Forbes ჯორჯიამ კი ნოემბრის ნომერში ტრადიციულად მოახვედრა 2019 წლის ყველაზე სწრაფად მზარდი ქვეყნების ათეული, რომელიც ბიზნეს გამოცემაში ყოველწლიურად ბესო ნამჩვავადის ავტორობით ქვეყნდება. ამჯერად ავტორმა 2019 წლის ყველაზე სწრაფად მზარდი ეკონომიკები მიმოიხილა. სტატიაში მონაცემთა წყაროდ საერთაშორისო სავალუტო ფონდის მაჩვენებელია გამოყენებული ქვეყნების ეკონომიკური ზრდის 2019 წლის პროგნოზი დაახლოებით 1 თვის წინ განახლდა და შესაბამისად პროგნოზები ახლოსა 2019 წლის მოსაოდნელ რეალურ რიცხვებთან. პლანეტის ყველაზე სწრაფად მზარდი ეკონომიკებით ნინი ლონგურაშვილი და ანუკა ჯოხაძე გვერდებიან დილამშვიდობის მოგესალმებით. დილამშვიდობისა მივესალმებით საქმიანი დილის მაყურებელს. სხვათა შორის ავტორს ანალოგიური სტატია, რომელიც ეკონომიკის მხრივ მზარდ ქვეყნებს ეხება, შაშანაც ჰქონდა Forbes ჯორჯიას გამოცემაში გატანილი და აქ აღსანიშნავი არის, რომ 1 წლის წინ მოყვანილი ქვეყნებიდან 6 წელსად ტოპ-10-ში ხვდება, სანამ 2019 წლის განახლებულ მონაცემებზე და კონკრეტულ ქვეყნებზე გადავალთ. მსოფლიო ეკონომიკა 2019 წელს 3%-ით განვითარებული ქვეყნის ეკონომიკა კი 1.7%-ით, ხოლო განვითარებადი ქვეყნების ეკონომიკა 3.9%-ით გაიზრდება. ეს არის საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზი. აქვე აზიისკენაც გადავინაცვლებ, სანამ ანუკა გვერდით სტუდიიდან შემომიერთდება. აზია ყველაზე სწრაფად მზარდი რეგიონი არის, სადაც საერთაშორისო სავალუტო ფონდი ეკონომიკის 5.9%-იან ზრდას პროგნოზირებს. ნინი, ფაქტია, ღარიბ ქვეყნებში უფრო იოლია მაღალი ზრდის მიღწევა, ვიდრე მდიდარ ქვეყნებში და ეს გამოუყენებელი რესურსების, დაბალი შიდა კონკურენციის, კაპიტალზე შედარებით მაღალი სარგებლიანობისა და ერთმოსახლეზე მცირე ეკონომიკის გამო ხდება. თუმცა საქართველო აქ მაინც ვერ იამაყებს საუკეთესო მაჩვენებლებით. დღეს ქვეყნის ეკონომიკა თუ მინიმუმ 6.5%-ით იზრდება, ის მსოფლიოს 10 ყველაზე სწრაფად მზარდი ქვეყნების ათეულშია. მაღალი ეკონომიკური ზრდის მიღწევაში კი მნიშვნელოვან როლს ეგრეთ წოდებული საბაზისო მდგომარეობაც თამაშობს. კარგი, მოდი მაშინ პირდაპირ ქვეყნებზე გადავიდეთ და დავიწყოთ მე-10 ადგილით, რომელიც მავრიტანიას ერგო. IMF-ის პროგნოზით აქ ეკონომიკა 6.6%-ით გაიზრდება. აფრიკის კონტინენტის დასავლეთ ნაწილში მდებარე მავრიტანია ერთ მოსახლეზე შემოსავლით მსოფლიოში 152 ადგილზე არის. სიღარიბის მიუხედავად ქვეყნის მოსახლეობა საკმაოდ სწრაფად მზარდია, ხოლო 8 წელიწადში 17%-ით გაიზარდა. აი მე-9 ადგილს უკვე იკავებს კამბოჯა, სადაც ეკონომიკის ზრდის ტემპი 7% არის. მიუხედავად იმისა, რომ ბოლო 8 წელია ეკონომიკა წლიურად საშუალოდ 7.8%-ით იზრდება კამბოჯაში, ერთ მოსახლეზე შემოსავლით მსოფლიოში 127 ადგილზე არის. კამბოჯას სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯები ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის მიმართ 25%-ია, ხოლო სახელმწიფო ვალი 30%. ბოლო 5 წლის საშუალო წრიული ინფლაცია კამბოჯაში 2.6%-ით დაფიქსირდა. უკვე მერვე ადგილს იკავებს ნეპალი, მისი ეკონომიკა 7.1%-ით გაიზრდება და წინა 2 წლის მსგავსად ეკონომიკური ზრდის მიხედვით წელსაც მსოფლიოს ტოპ 10-ში არის. ნეპალი ერთ მოსახლეზე საშუალოდ შემოსავლით მსოფლიოში 155 ადგილზე არის და ნეპალისათვის მნიშვნელოვანი არის ემიგრანტთა ფულადი გზავნილები, რაც მთლიანი შიდა პროდუქტის 29%-ს აღწევს. ნინი, ნეპალს ეთიოპია მოყვება 2019 წელს მან მე-7 პოზიცია დაიკავა. IMF-ის პროგნოზით ეთიოპიის ეკონომიკა 7.4%-ით გაიზრდება. ბოლო 8 წელია მისი ეკონომიკა საშუალოდ 9%-ით იზრდება, მაგრამ ქვეყანამ ჯერ მაინც ვერ დააღწია თავი უკიდურეს სიღარიბეს. ის მსოფლიოში 164 ადგილზეა,
ერთმოსახლეზე შემოსავლის მიხედვით. მე-6 ადგილზეა განის ეკონომიკა, რომელიც 7.5%-ით გაიზრდება. განაც ღარიბი ქვეყანაა, საქართველოზე დაახლოებით 2-ჯერ ღარიბი. ბოლო 8 წელია მისი ეკონომიკა წელიწადში საშუალოდ 6%-ით იზრდება. რაც შეეხება მსოფლიოში მე-5 ადგილს, 7.6%-იანი ეკონომიკური ზრდის მიხედვით კოტ-დიუარი იკავებს. კოტ-დიუარში სწრაფი ეკონომიკური ზრდა 2012 წლიდან დაიწყო და 8 წელიწადში წლიური ეკონომიკური ზრდა 8.5%-ამდე ავიდა. კოტ-დიუარის სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯები მთლიანი შიდა პროდუქტის მიმართ 23%-ია. ქვეყანა ხასიათდება დაბალი ინფლაციით, ბოლო 8 წლის განმავლობაში საშუალო ინფლაცია 1.1%-ია. და ათეულში უკვე მოწინავე ადგილებს ბანგლადეში, რუანდა და სამხრეთ სუდანი ინაწილებენ. ბანგლადეშის ეკონომიკა IMF-ის პროგნოზით წელს 7.8%-ით გაიზრდება, თუმცა მაინც ღარიბი ქვეყნების სიაში რჩება. ბანგლადეშს დაბალი სახელმწიფო ვალი აქვს, ექსპორტი და იმპორტი კი თითქმის თანაბარი. რუანდაში ბანგლადეშის მსგავსად ეკონომიკა 7.8%-ით გაიზრდება, სხვათა შორის რუანდას პარლამენტის ქალების თითქმის 70% ავსებს, რაც მსოფლიოში რეკორდულ მაჩვენებელს ნიშნავს. აქვე ვიტყვი, რომ რუანდაში უკეთ არის საკუთრება დაცული, ვიდრე ჩვენთან საქართველოში და უფრო დაბალი არის კორუფცია, თავისუფალი და ეფექტიანი სასამართლო ჩვენს ქვეყანასთან შედარებით. უკვე მეორე ადგილს სამხრეთ სუდანი იკავებს, რომლის ეკონომიკაც 7.9%-ით გაიზრდება, თუმცა სიღარიბით მსოფლიოში 178 ადგილზე არის და 2019 წლის მაღალი ეკონომიკური ზრდის ტემპი მშვიდობის დამყარებისა და ეკონომიკაში დადებითი ტენდენციების შედეგი არის. ქვეყანაში ინფლაციის ტემპი მნიშვნელოვნად შემცირდა, მაგრამ 2019 წელსაც მაღალი არის და ის 35%-ს უტოლდება. და ბოლოს 2019 წლის მსოფლიოს ყველაზე სწრაფად მზარდი ეკონომიკა დომინიკას ექნება და ის 9.4%-ით გაიზრდება. გასული 7 წელი დომინიკისთვის საკმაოდ წარუმატებელი იყო. 2017 წელს მისი ეკონომიკა 9.5%-ით შემცირდა. ჩვენს მიერ აქამდე განხილულ ქვეყნებს შორის დომინიკა შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე მდიდარია, მაგრამ შემოსავლების მიხედვით მსოფლიოში მაინც 107 ადგილს იკავებს. მადლობა მარიამს და ლუკას მიმოხილვისათვის. ბევრ საინტერესო შეხვდებით Forbes-ის ახალ ნომერში და მას აუცილებლად უნდა გაიცნოთ. ჩვენ კი წინ სარეკლამო პაუზა გვყოლდება და რამდენიმე წუთში ნინო ზამბახიძე გვერდება საქმიანი დილის ეთერში. წლის ბოლო მოდის და ყოველწლიური დაჯილდოებების სეზონს საქართველოს ფერმერთა ასოციაცია გახსნის. 2015 წლიდან ტრადიციულად და ჩვეულად საქართველოში ფერმერის დღე 20 ნოემბერს აღენიშნება. წელს საქართველოს ფერმერთა ასოციაციის ინიციატივით ეს ფერმერის დღე ქვიშხეთში სასტუმრო მწერლებში უნდა გაიმართოს. შაშანდელი მაგალითით ღონისძიება პრეზენტაბელური გამოვა, უხსტუმრიანიც და თან ძალიან საინტერესო და ამ ყველაფრის შემდეგ 9 წარმატებული ფერმერული მეურნეობა უნდა დაჯილდოვდეს. ყველა დეტალის გამხელას ვერ ვთხოვთ, მაგრამ 20 ნოემბრის ამბებს აუცილებლად დეტალურად მოაყოლებ საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარეს ნინო ზამბახიძეს, რომელიც სტუდიაში გვერდება. ნინო, დილამშვიდობისა, მიხარია რომ უკვე ტრადიციად იქცა ეს ამბავი და 20-თვის სამზადისი დარწმუნებული რომ უკვე პიკს აღწევს. რატომ შეერჩა წელს ქვიშხეთი და მწერლობის სახლი? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. ზოგჯერ ძალიან მიყვარს ხოლმე ესეთი ჩართვები, როცა მე ვარ სტუმარი და არ ვარ თანაწამყვანი. მოგახსენებთ რესპონდენტად ბრუნდები. ხო, მოგახსენებთ, მნიშვნელოვანი იყო ის, რომ საერთოდ ზოგადად ფერმერის დღე დაწესდა. და როგორც თქვენ თქვით, ეს 2015 წელს იყო მაშინდელი სოფლის მეურნეობის მინისტრის მხარდაჭერით ბატონი ოთარ დანელიასი და შემდეგ უკვე ეს ტრადიციად იქცა, რომ ყოველ 20 ნოემბერს ჩვენ ვზეირმობთ ფერმერის დღეს. თავიდან იყო თბილისში ეს დღესასწაული, თუმცა მე ჩვენ მივიღეთ ესეთი გადაწყვეტილება, რადგან ეს რეგიონულია, რომ ჩაგვეტარებინა რეგიონებში. შარშან დადიანების სასახლეში გავმართეთ ეს წვეულება და ამას თავის დაწვერთვა ჰქონდა სიმბოლური, როდესაც უკვე აღარ ვართ გლეხები და ვართ ფერმერები და დადიანის სასახლეს ვსტუმრობთ. ეხლა შეირჩა ჩაქვი ერთი მიზნითაც, მათ შორის, რომ ყიფიანის მუზეუმი იხსნება და არ ვაკლდებით თავადებს. იქვე ახლოს და გადავწყვეტეთ, რომ სასტუმრო მწერლები, რომელიც ასევე ეხლა გაიხსნება, იქ გაგვეკეთებინა ფერმერთა დაჯილდოება. ვფიქრობ, რომ ეს მათთვისაც ძალიან წამახასიათებელია, ამავდროულად ისტორია იცვლება და იცვლება ის მიდგომები და აღარ არის თავადობა და გლეხობა, ანუ რაღაცა ყველაფერი თანაბარი გამოდის 21 საუკუნეში და თითქოს აი ამ სიმბოლიკას ვიცავდა. მნიშვნელოვანია ის, რომ ტრადიციას ჩაუყარეთ, იმიტომ საფუძველი, რომ ყველა რეგიონი მოვიცოთ, თქვენ იცით, რომ 9 რეგიონია, სწორედ
ესეც გადავწყვიტეთ, რომ შევცვალოთ წინაზე გქონდა 23 ნომინაცია და ფაქტიურად ყველა დავაჯილდოვეთ, ვინც სოფლის მეურნეობაში დასაქმებული იყო, მაგრამ ეხლა გადავწყვიტეთ, რომ ყოველ წელს იყოს 9 ნომინაცია 9 რეგიონიდან გამომდინარე. დღის მიხედვით იქნება ეს ნომინაცია შერჩეული, ვინ შეარჩევენ მას, რა მთავარი კრიტერიუმები იქნება, წელს რა იქნება გადაწყვეტილი იმისათვის, რომ ფერმერმა მიიღოს ჯილდო, რომელიც განსაკუთრებული და გამორჩეულია თითოეული ადამიანისთვის დარწმუნებული ვარ, გარდა იმისა, თქვა, წლიურად სად მოახერხებენ საკუთარი პროდუქტის გატანას და რა ბენეფიტებს მიიღებენ სხვა დამატებით თავიანთი შრომის შედეგად, მაგრამ ეს რაღაცა გამორჩეული ჯილდოა მაინც. კი, მოგახსენებთ, ჩვენ ყავს ჟიური, რომელიც ჩვენ ძალიან ერთგულია, შემიძლია აქვე გავაახმოვანო, ეს გახლავთ ვალერი ჩეხერია, აჭარა ჯგუფის ხელმძღვანელი, არის შაკო ჯაფარიძე, რომელიც არის სადისტრიბუციო კომპანიის ხელმძღვანელი, ყავს ნინა კობახიძე, სადაზღვევო კომპანია Global Benefits-ის ხელმძღვანელი, ქეთი ჭუმბურიძე არის USAID პროექტის ზრდადან, ყავს გვანცამელაძე, რომელიც ექსპორტის ასოციაციის ხელმძღვანელი არის და ყავს ქეთი დოლიძე საქართველოს ბანკიდან. ვფიქრობ, რომ მრავალფეროვანია ჟიური ძალიან ეს ვთქვათ სხვა კუთხით უყურებს დაწყებული ფინანსური რესურსებიდან როგორ ართმევენ ბიზნესის მართვას თავს დამთავრებული საექსპორტო პოტენციალით ასევე ადგილობრივი ბაზარი ამიტომ ყველა ეს ჟიურის წევრი თავიდან ბოლომდე არის ჩართული მათ შერჩევაში კრიტერიუმები არის დაწყებული ახალგაზრდა მეწარმიდან დამთავრებული ინოვაციური ხედვებით სხვადასხვა ნომინაცია სხვადასხვა კრიტერიუმია ამიტომ ისინი თვითონ მიიღებენ გადაწყვეტილებას ვინ შეარჩიონ ასევე მნიშვნელოვანია ის რომ ჩვენ ეს ვთქვათ ხარში გვიდგას ამ პროექტში USAID პროექტის და გაეროს ქალთა ორგანიზაცია და საქართველოს ბანკი ისიც საინტერესო არის ძალიან რომ წარდგენილები არიან როგორც სოფლის მეურნეობის სამინისტროდან ასევე დონორი ორგანიზაციების მიერ შერჩეული ფერმერები ასევე ექსტენციის ცენტრებს ვთხოვეთ რომ მოგვაწოდონ ინფორმაცია სამინისტროს საშუალებით ასევე ჩართული ყავს ბიზნესები შეიძლება იყოს ისეთი ფერმერული მეურნეობა რომელიც ჩვენ საერთოდ არ ვიცით და მათ ვთხოვეთ ინფორმაციის მოწოდება და შემდეგ უკვე მოხდება მათი კონკურენცია. ხო, მოკლედ დავსვამ კითხავს. მიუხედავად იმისა, რომ ჟიურის წევრები შეაფასებენ, ანუ შესაფასებელი ბოლო წლის ნამუშევარი არის მხოლოდ თუ ვთქვათ რაღაცა პროგრესი თუ მთელი პორტფელი, რომელსაც ესა თუ ის ფერმერი გააჩნია, მაგაც ძალიან მაგალითად წლის აღმოჩენა, რომელიც სწორედ აი დამწყები და სტარტაპი ბიზნესი არის, მზარდი ბიზნესი არის, ახალგაზრდა მეწარმე ქალი, ანუ 9 სხვადასხვა სახის ნომინაცია. ფერმერისთვის საინტერესო. ფერმერისთვის საინტერესო და გვინდოდა რომ ყველა მოგვეცვა. ჩვენ როგორც გითხარით 23 ნომინაცია ქონდა და იქიდან ვეცადეთ რომ ეს კონსულტაციების შედეგად დღეს აქტუალური ნომინაციები დაგვეყენებინა და შესაბამისად ყველასთვის საინტერესოა მათ შორის ქალის როლის გაძლიერებაზე გვაქვს დიდი აქცენტი გაკეთებული და ვფიქრობ რომ ყველასთვის საინტერესოა მაგრამ მათთვისაც ვინც ჯერ არ იცის რომ დასახელებულები არიან ნომინანტებად ანუ ხვალიდან ჩვენ დავიწყებთ უკვე მათთან კომუნიკაციას რომ უთხრათ ვინ იყო დასახელებული და ესეც ერთგვარი სურპრიზია მათთვის არის წარმოდგენა არ აქვს ვინ იქნება ჩემ და სამწუხაროდ იქიდან გამომდინარე რომ ძალიან დიდი რაოდენობა არის ფერმერული მეურნეობების ყველა ესე ვერ გაიმარჯვებს, მაგრამ რადგან ეს იქნება ყოველწლიური, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ყველას მიერ თუ კი ვინმე რამეს აკეთებს, ზოგადად სოფლის მეურნეობის კუთხით, ყველას მიეცემა საშუალება, რომ მიიღოს უკვე შემდეგ წლებში მონაწილეობა. კონკურენცია როგორია? ანუ წლების განმავლობაში თქვათ, როგორ იცვლებოდა ინტერესით მათ შორის ფერმერების მხრიდან? წელს არის თუ არა უფრო აი ეს მძაფრად კონკურენცია, იქიდან გამომდინარე ალბათ რომ 9 ნომინაცია უფრო მძაფრი იქნება ეს კონკურენცია, მაგრამ აი მაინც როგორ ატყობ აი ინტერესი ფერმერების მხრიდან ამდენად დიდია. ფერმერების ინტერესი საკმაოდ მაღალია, მინდა ისიც ვთქვა, რომ უფრო მეტი და მეტი ფერმერული მეურნეობები გვემატება ჩვენ როგორც წევრი ასოციაციაში, მათ შორის ძალიან საინტერესო მათი ისტორიების მოსმენა, ვინც დაჯილდოვდა და როგორ შეიცვალა მათი ცხოვრება, როგორ პასუხისმგებლობა აიღეს, როგორ ცნობადები გახდნენ, რას მიაღწიეს მას შემდეგ, რაც ისინი გახდნენ ფერმერი 2018, ფერმერი 2019, რომელიც იქნება, ხო? ამიტომ მე ვფიქრობ, რომ კონკურენცია, ანუ სოფლის მეურნეობაში ვერ ვიტყვი, რომ განსაკუთრებით ან ახალგაზრდებში ძალიან მაღალია კონკურენცია, ისინი უფრო ერთმანეთს გვერდში უდგანან და უფრო უნდათ, რომ ერთმანეთი წარმოაჩინონ, ვიდრე ერთმანეთს ეკიშპებიან, თუმცა რა თქმა უნდა, ახლა ბიზნესია მათთვისაც და მათთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება დაჯილდოება, მაგრამ ძალიან საინტერესო რამ ხდება, ძალიან ბევრი მიმართულებით ხდება დაჯილდოება. TBC ბანკს აქვს, ვთქვათ, მეც ჟიურის წევრი. კი ბატონო, სტარტაპების ახალგაზრდა Forbes აქვს, ახალგაზრდა
2030 წლამდე ბიზნესების დაჯილდოება. ანუ ძალიან ბევრი წამახალისებელი არსებობს ჯილდოების კუთხით საქართველოში. მათ შორის ძალიან მიხარია, რომ სოფლის მეურნეობის კუთხით ყველგან იღებენ მონაწილეობას, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს მზარდია და როგორც ბიზნესი უკვე ესე არის აქმული და მე ვფიქრობ, რომ იმდენი დაჯილდოება გველის წლის ბოლომდე, რომ ყველა იქნება კმაყოფილი და ვინც ჩვენთან ვერ გაიმარჯვებს, სხვაგან მაინც გაიმარჯვებს. ამიტომ ვთქვი, რომ ჯერ მხოლოდ იწყება ფერმერთა ასოციაციის ორგანიზებული დაჯილდოებით 20 ნოემბერს დღის წესრიგზე, ნომინანტებზე, გამარჯვებულებზე, ჟიურის წევრებზე, კრიტერიუმებზე, სხვა ყველაფერ დანარჩენზე იტყობ აუცილებლად და აქვე დავამატებ, ჩვენ გვექნება live stream-ი, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ მხოლოდ გვიწევს მოვიწვიოთ ნომინანტები და შარშანდელი დაჯილდოებულები, ამავდროულად ჩვენ გვყავს ჩვენი ფერმერთა სათათბირო, იცით და მხოლოდ მათი წევრები იქნებიან მოწვეული ამ დაჯილდოებაზე, ჩვენ 4000 წევრი ყავს და ვერ გავწუდებით ყველას, რადგან მაინც დახურული ფორმატით მიმდინარეობს, დონორების მხარდაჭერით ხდება ღონისძიების ჩატარება, ამიტომ გვექნება live stream-ი, რა თქმა უნდა, თქვენი ეთერით ექსკლუზიურად გვექნება ყველანაირი ინფორმაცია, რომ მივაწოდოთ ვინ იქნა გამარჯვებული და ვინ შეარჩიეს და ვფიქრობ, რომ საინტერესო იქნება მათთვისაც, რომ ონლაინ რეჟიმში თვალყური ადევნონ 20 ნოემბერს 3 საათზე ჩვენ ტრანსლაციას. მე მხოლოდ კარგ ამიძგეს, რომ დარჩენ დარწმუნებულია, რომ იდეალურად ჩაევლის იმ ორგანიზებული ფერმერები ღმერთს ძალიან უყვარს და ამინდი კარგი გვექნება დარწმუნებული გუნდის დახმარებით, რომელსაც თქვენ კრეთ ნინო ზამბახიძე საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარის მასპინძლობით საქმიანი თვისეთერში 20 ნოემბერს 3 საათს აუცილებლად უნდა დაელოდოთ ფერმერთა დღე და როგორც გითხარით დაჯილდოებების სერია მხოლოდ იხსნება წლის ბოლოსათვის. ამ დღით ჩვენ მასთან ერთად უნდა დავასრულოთ საქმიანი დილის ეთერი, წინ გელოდებათ საქმის კურსის გამოშვებები, მუდმივად განახლებადი ამბები BM-წერტილიზე და ყოველდღიურ 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს ტელეპირელზე. ბედნიერ დღეს გისურვებთ.